Georgia, and therefore I'm Europe. გამარჯობათ. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს. ბატონი ვაჟალოთქიფანიძე, პოლიტიკოსი, პროფესორი. კიდე ბევრი ტიტულატური ჩამოთვლა შემიძლია, მაგრამ ესე უკვე შემოიფასე. აკადემიკოსი. გამარჯობათ ბატონ ვაჟა, როგორ ძანდებით? მოგესალმებით. საინტერესო ახსენე პირველ რიგში, აი თქვენ განსხვავებული სტუმარი ხართ, ერთი ისეთი უცნაური მოტივით. ფაქტობრივად რო ვფიქრობ, ვინ იყვნენ ჩემი წინა სტუმრები, არც ერთი არ ყოფილა იმ პერიოდის, ანუ საბჭოთა საქართველოს სისტემის მხრიდან სტუმარი, რომელიც იმ პერიოდში სისტემის თვალით უყურებდა საქართველოს არსებულ რეალობას. თქვენ ასეთი მაღალი თანამდებობის პირი ვდანდებოდით. მე მაინტერესებს თქვენი თვალით დანახული საბჭოთა საქართველო, როგორ იცვლებოდა ის დროის განმავლობაში, 70-იანი წლებიდან 80-იან წლებამდე რა იცვლებოდა საბჭოთა საქართველოში და როგორ მივედით საბოლოო ჯამში იქამდე, სადამდეც მივედით საბჭოთა კავშირის დაშლამდე. საერთოდ როგორც დღევანდელი საქართველოს, ისე მაშინდელი საქართველოს განხილვა, ანალიზი, ვითარების პროცესების ყოველად შეუძლებელია, თუ მარტო საქართველოს შიგნით ჩავიკეტებით, ხო? ეს საბჭოთა კავშირის დროს იყო საერთო კონტექსტში და ამავე დროს იყო მსოფლიო კონტექსტშიც, იმიტომ რომ ცივი ომი მიმდინარეობდა, ხო? და დასავლეთის, თქვა, ცივილიზებული სამყარო და საბჭოთა კავშირი. ის ღია გახსნილი სისტემა საბაზრო ეკონომიკაზე, თავისუფალ ეკონომიკაზე დაფუძნებული, ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული სისტემა, ხო, მის დასავლეთის. აქ იყო ჩაკეტილი სისტემა, ჩაკეტილი საზოგადოება, ასე ვთქვათ, მისთვის დამახასიათებელი თვისებებით. რა არის ეს თვისებები? ეს არის დოგმების არსებობა, დოგმატური აზროვნება. ეს არის, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე დოგმებს ვერ გააბატონებ, ისე თუ არ იქნა ტოტალიტარული რეჟიმი და ტოპიანი ხალხი. ხო, ტოპიანი ხალხი, რა თქმა უნდა, მაგრამ არა მარტო ტოპიანი ხალხი, სხვა მეთოდებიც იყო და რეპრესიების სხვა ზომებიც იყო. განათლების სისტემაც შესაბამისი. დიახ, ყველაფერი შესაბამისია, არის შესაბამისი აი ეგრეთ წოდებული სოციალისტური გეგმიური ეკონომიკა, თავისუფალი ასე ვთქვათ ეკონომიკური მოქმედება აბსოლუტურად აკრძალულია, იმიტომ რომ კერძო საკუთრება აკრძალულია და აი ასე. და რა თქმა უნდა, ამას ემატებოდა საქართველოსთვის და სხვა მოკავშირე რესპუბლიკებისთვის ძალიან მწვავედ უკვე გამწვავებული ეროვნული პრობლემები და ეროვნული საკითხები. მთელს, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირშიც და მთელ მსოფლიოშიც, თუ შეიძლება ითქვას, 80-იანი წლებიდან სხვა ეტაპი დადგა. ჯერ ეს აი ეს თავისუფლების საკითხები და ეს პიროვნების უფლებები კარტერმა წამოწია, ძალიან ჯიმი კარტერმა. განსაკუთრებით მე ეს საკითხები გამწვავა რონალდ რეიგანმა და ასე ვთქვათ, ცროლა გამზაფრდა და აშკარა იყო, რომ საბჭოთა კავშირი ვერ ქაჩავდა ამ ბრძოლაში. რომ სისტემამ თავისთავად უდაოდ ამოჭამა და ამოაშრო, თუ შეიძლება ასე ითქვას. ის ტოტალიტარული მეთოდები, რაც ლენინის და მერე სტალინის მიერ იყო და სხვადასხვა ტროცკი და სხვები სამკვიდრებენ, მარტო სტალინს ახსენებენ ხოლმე, ხო, და მე არ ვარ ამის მომხრე, იმიტომ რომ პირველი გულაგები და ინტელიგენციის ხოცვა და რელიგიის ძინავდა ბრძოლა, ეს სწორედ მაშინ უსტალინოდ დაწყებული თემებია და შეიძლება ესეც ხელს არაკლებდა, ვერ გეტყვით, მაგრამ ის მარტო არ იყო ამ საქმეში. არა, ხო, აი მთელი სისტემა იყო ამაზე აგებული, სხვაგვარად ის არ იქნებოდა. უბრალოდ სტალინმა ეს მოახერხა, რომ ეს ძალიან ძლიერი სახელმწიფო შეიქმნა და ვერ წაართვემ ამას, რომ აი ამ ტოტალიტარული სახელმწიფოს ნიჭიერი ერთპიროვნული მართველი იყო. ახლა ამის მერე შესაბამისი ცვლილებები იყო, ხო, ქვეყანაში საჭირო ვერ განხორციელდა იმ სისტემით, ვეღარ მართეს და მოვიდა წინააღმდეგობაში. სრულიად ახალი შეხედულებები, ახალი მოთხოვნილებები თვითონ საზოგადოების მხრიდან, საზოგადოების განვითარებას თავისი კანონზომიერებები გააჩნია, სხვა ეტაპი დადგა და მართლობის მეთოდები ძველი დარჩა. ვერ ჩაიწმეხა ეს იმ მეთოდებში. პირველი ძალიან ძიმე შედეგი იყო ის, რომ ეკონომიკა მოირყა
და რაში გამოიხატებოდა ეკონომიკის მოყვება ყოველდღიური ადამიანის ცხოვრებაში? გეტყვით რა ხან კითხეთ, გეტყვით. აი მაგალითად ყველაზე დიდი, თქვათ, ასე თქვათ, შეფასება ეკონომისტებმა ისიც არის, ყველაზე ასე თქვათ, ცხოვრების დონის ერთ-ერთი არის, აი თქვათ, მისი კვება, ხო? და აი არის ასეთი მონაცემი, თქვათ, ხორცის, თქვათ, და ხორბალი, აი ხორცი და ხორბალი. აი მაგალითად საბჭოთა კავშირში მაშინ ასეთი იყო ნორმა, რომ საქართველოში ერთსულ მოსახლეზე საჭირო იყო, ну, თქვათ, 90 კილოგრამი ხორცი, მაგრამ ჩვენ თვითონ ვაწარმოებდით 20-30 კილოგრამს, დანარჩენი შემოდიოდა. ასეთივე დიდი დისბალანსი იყო ხორბალში და ეს მარტო საქართველო კი არის პონდღეში. მთელი საბჭოთა კავშირი იყო. საბჭოთა კავშირში აი ასეთი მდგომარეობა იყო, მაშინ როდესაც თქვათ, სხვა ქვეყნები, აი ჰოლანდია მაგალითად 800 კილოგრამი მოდიოდა ერთსულ მოსახლეზე ეს ხორცი. და აქ მოდიოდა 20. აი ეს დიდი დისბალანსი იყო. ამიტომ ბეღელიაში იყო დეფიციტი ამის გამო. რა თქმა უნდა, ბეღელია ხომ ეს საბჭოთა კავშირი რუსეთი, აი წარმოიდგინეთ, ათვისებული ყამერი მიწების მერე კიდე უფრო გაძლიერდა ხორბლის და ხორბალი უცხოეთიდან შემოდიოდა. შემოდიოდა, ანუ იმპორტი. ასევე ხორცის იმპორტი, ყველაფრის იმპორტი ხორციელდებოდა. განსაცმლის ყველაფრის და დაეწყო უკვე ის, რომ ქვეყანაში ქვეყნის ეკონომიკას რომ აუცილებელი იყო მისთვის უცხოეთის კრედიტები, ინვესტიციები და ამას ვერ გაუძლო. პარალელურად იმისა, რომ ეს რაღაცა აკვიატებული აზრი რომ მსოფლიო გეგემონი უნდა იყოს, ეს არ დაანებეს ამას თავი და აბა აფრიკაში სოციალიზმი, აბა აზიაში სოციალიზმი და აი უბა და ასე შემდეგ. იქ ძალიან დიდი ხარჯები მიდიოდა და ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, ეკონომიკამ ვერ გაუძლო. და აი ეს ეკონომიკური რღვევა. მე მოგახსენეთ უკვე რომ საერთოდ რეჟიმი, დიდხანს ტოტალიტარული რეჟიმი არსად, მაგალითს ვერავინ ვერ მომიყვანს, რომ დიდხანს ადმე იარსება. ყველაფერს აქვს თავის კანონზე. აი ეს დოგმები მე აუცილებლად უკვე ირყევა, რაღაცა ეტაპი დგება და ამის რღვევა იწყება და ეს ჩაკეტილი საზოგადოება აუცილებლად გადადის ღია საზოგადოებაზე. აუცილებლად რომელიც დამახასიათებელია, დამახასიათებელი აზროვნების სხვა წესი, თავისუფალი ალტერნატიული აზროვნება და რა თქმა უნდა თავისუფალი ეკონომიკა და საერთოდ თავისუფალი ადამიანი დაცული უფლებებით, აი ჯონ ლოკის სამი ძირითადი ღვთიბოძებული უფლება ადამიანის, ხო? ამისკენ მიდის, სხვა ლოგიკა არ არის განვითარების და აქ ვერ ჩაეწერა საბჭოთა კავშირი და დიდი კოლიზიები დაიწყო დიდი და დაიწყეს სწორედ გარდაქმნის პროცესი. ხო, გარბაჩოვის დროს დაიწყო, თუმცა გაცილებით ადრე ამაზე იყო უკვე მსჯელობები, მაგრამ ის ძველი ძალიან მოხუცი დაუძლურებული თაობა საბჭოთა ხელისუფლების, რა თქმა უნდა, ამას არაკეთებდა და ამან კიდევ უფრო გაამძაფრა ეს. რა შეცვალა პერესტროიკამ კომუნისტური პარტიის შიგნით? აი შიგნით დაიწყო ის, რომ დაიწყო თავისუფალი, ასე ვთქვათ, აი დაიწყო მოძრაობა აი ამ ღია საზოგადოებისკენ, აი პირველი ელემენტი. აი რო წარმომადგენინოთ სიტუაცია. მე რო ვიყო მაგალითად იმ პერიოდის კომუნისტური პარტიის მაღალჩინოსანი და უცბად პერესტროიკა იწყება ქვეყანაში, გარბაჩოვმა გამოაცხადა მთელი ამბავი. საქართველოში ან როგორ ადაპტირდა ეს პროცესი საქართველოში რა? ეხლა გეტყვით, ეხლა უყურეთ, მე ჯერ ამ პერესტროიკას დავამთავრებ, უყურეთ, ასეთი ეს პოლიტიკურ მეცნიერებებში ცნობილია. არის ასეთი ტიპი ქვეყნის მართვის, აზიური ტიპი. რას ნიშნავს ეს აზიური ტიპი? სამ ვეშაპზეა დაყრდნობილი ქვეყნის მართვა. პირველი, ეს არის დიდი საიდუმლო. არავინ არაფერი არ იცის რა ხდება და ყველაფერი აი ბრუსშია და არავინ არაფერი არ იცის რა ხდება. და არის საკიდან გამომდინარე აი ესეთი რაღაცა შიში და არავინ არაფერი არ იცის. მეორე აი ვეშაპი როგორც ამბობენ ფიგურალურად, რა თქმა უნდა, ეს არის ვერტიკალი. აი აღმასრულებელი, ასე რომ ვთქვათ, უფრო გავა თანამედროვოდ, აი დაქვემდებარება ვერტიკალ ზევიძის ვიღაცა, რომელიც შეიძლება ღმერთანაც არის გატოლებული, იმან იცის უველაფერი და ქვევით ვინც მოდის, იმან ის ბრმათ უნდა შეასრულოს.
ვარ შეასრულოს, თუ არ შეასრულებს, კაცრად დაიჭირო. საბჭო, კლასიკური საბჭოთა სისტემა. ხო, აი ეს აზიური სისტემა არის და მესამე ეს არის ანუ იერარქია, მკაცრი იერარქია. და მესამე არის განაწილება იერარქიის მიხედვით. აი უნდა განაწილდეს ეს იერარქიის მიხედვით, გზევით ვისაც არის იმას ყველაზე მეტი და ქვევით იმას ყველაზე ნაკლები ჯამა უნდა დაახლოებით ასეთი უსამართლო. შეიძლება ჩაგიკითხოთ. ამ იერარქიაში სადმე თავისუფალი ადამიანების ადგილი თუდაც ბოლოში არის? იქა არა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმ სისტემაში არ არის თავისუფალი. ცნება არ არის ასეთ თავისუფალი ადამიანის. შეიძლება შენ სახშიც კი არიყო თავისუფალი. ეხლა პერესტროიკა ვინც დაიწყო სხვათა შორის აი გარბაჩოვმა გარშემო იკრიბა საკმაოდ მაღალი ინტელექტის მქონე ადამიანები, ინტელექტუალური ძალები. აი მაგალითად სოციოლოგიაში იყო ასეთი ქალბატონი აკადემიკოსი იყო ზასლავსკაია, მე მას ვიცნობდი კარგად. სხვები კიდევ აი ესეთი აი ეს ეყო გარბაჩოვს რომ მოიწვია ისინი და აი მათ ურჩიეს ფილოსოფოსები აფანასევი და სხვები და მათ ურჩიეს ასეთი რამ რომ აი ეს სამი ვეშაპი უნდა შევარყიოთ. აი პირველი დიდი საიდუმლოება ხო საჯაროობა კლასნეს. აი ეს იყო ძირითადი ლოზუნგი კლასნეს. მეორე ეს ლაპარაკის უფლებას მოიცავდა ეს საჯაროობა. ყველაფერს მოიცავდა. მეორე პრესის და ტელევიზიის თავისუფლება, საჯაროობა, თვითონ პროცესი საჯაროობა. და მე გეტყვით ეს თქვა არა მარტო პრესაში, სხვა შირაში გამოიხატა. მეორე იყო აი ხომ იყო იერარქია, ხო? აქ იყო დემოკრატია, არჩევითობა და თავიდან ბოლომდე ამაზე დაფუძნებული და მესამე განაწილება იერარქიის მიხედვით შეცვალა ცნებამ სოციალური სამართლიანობა. აი ეს სამი ცნება შემოიტანეს. ამის მიხედვით დაიწყო, მაგრამ მთავარი მიზეზი იმისი, რომ ეს ვერ განვითარდა, იყო არა თანმიმდევრულობა, აი ამის განხორციელებაში, იყო ის, რომ ნუ გარბაჩოვს თვითონაც არ ქონდა, ჩემი აზრით, აი ნათლად წარმოდგენილი ეს როგორ უნდა განეხორციელებინა, ის მაინც იმ ძველი სისტემის ასე თქვა ჩარჩოებიდან ბოლომდე ვერ ამოვიდა. პროგრესული უდაოდ იყო, მაგრამ ბოლომდე ვერ გამოვიდა და აქეთ იყო ესე წოდებული მემარცხენე ძალები, ორთოდოქსი ძალები, რომლებიც ძალიან ნეკაჩებოდნენ უკან და საკმაოდ ძლიერი ძალები იყო. მე ახლა საკავშირო პარტიის დონეზე ვამბობ და საბჭოთა კავშირის დონეზე ვამბობ, მაგრამ ეს პროცესი დაიწყო, ნელ-ნელა დაიწყო. პრესა და რადიო და ტელევიზია რუსეთში აი თითქოს ერთბაშად გახსნეს ყველა ასეთ სარკულები და ამოხეთქა ამან. ჩვენთან ამან შეარყია, გეტყვით ახლა. ახლა ამან შეარყია. ახლა თქვათ აი არჩევნები. იცით სადამდე მივიდნენ? სადამდე მივიდნენ დემოკრატია ასე თქვათ არჩევითობა, რომ ყველგან შემოვიდა უნდა ხალხს თვითონ აერჩია. ჩემის აზრით ცოტა ზედმეტიც იყო. ახლა მაგალითად რაღაცა სავაჭრო დაწესებულებაში, ნებისმიერში პატარაში უნდა ერთშეათ დირექტორი. ან სხვა და ნუ ახლა ბუნებრივი აქ ასე არჩევითობაზე მარტო დამყარება ამისი არ არის ფაქტ სორი იმის გამო რომ ვის აერჩევს ახლა ის? ო ბიზნესში არ შეიძლება. ხა რა თქმა უნდა. ვის აერჩევს ის? აერჩევს იმას ეკონომიკაში არ შეიძლება. ვის აერჩევს ის? ის აერჩევს ვინც აწყობს. ვინც მე მოაპარინებს მithumedes იმ სისტემაში სრულად შეუძლებელი. ო არასწორი სტიმულების პირობებში. რა თქმა უნდა, სულ სხვა კონფლიქტში შევიდა ეს სიმწუჩი. ის მერე რო აირჩევენ თავარ მენეჯერს მართოს ის ვერ ქაჩავს, იმიტომ რომ იმათი ეშინია. იმისი არჩეულია ხვალგადა ერთი დემოკრატიული წესი არის არჩეული. აი ერთბაშად, აი ეს ერთია. აი ეს ერთბაშად, ახლა თქვენ იცით რომ ნებისმიერი ბიზნეს ყავს თავისი მფლობელი, ყავს თავისი დირექტორი და ეგ ძალიან მკაცრი იერარქია, ხო? ეს ბუნებრივიც არის. აქ აი ესეთი რა მოხდა. არჩევითობა, აი ესეთი არჩევითობა მიწეს და ბევრი ასეთი რამე იყო განხორციელებული, რამაც აი უცბად ძალიან ესეთი ძლიერი ეფექტი მოიტანა და შეარყია ეს. ხალხი შედაც უკვე რა თქმა უნდა ეს დოგმები ესენი და აი ეს პროცესი, თუმცა როგორც პოლიტიკური მეცნიერები ამბობენ და სხვათა შორის ამის შესახებ კარგად წერდა თავის დროზე ჯერ კიდე მაშინ აი სოროსი, ჯორჯ სოროსის
საქართველოში იყო ერთი კვირი დაახლოებით ჩამოსული, აი ამ ინტელექტუალურ გუნდთან ერთად და ერთ-ერთი ძირითადი მასპინძელი მეც ვიყავი. მისი და აი მოკლედ რამდენიმე დღე ერთად ვიყავი და მას კარგი ნიჭიერი კაცი იყო ძალიან და მას ჰქონდა ესე სისტემური აზროვნება ჰქონდა კიბერნეტიკოსია თავის პირველადი განათლება და აი ის ამას აღწერდა ამ პროცესს ძალიან კარგად და ისიც წერს რომ ეს ყოველთვის ზვავისებური პროცესია. აი გადასვლა ჩაკეტი საზოგადოებიდან ღია საზოგადოებად, რატომ დაარქვა სოროს ღია საზოგადოება? აი ეს აქედან მომდინარეობს. მან ჯერ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში დაიწყო ეს. მერე საბჭოთა კავშირის შემოვიდა კულტურის ფონდის მეშვეობით. ახლა ეს სწორედ ზვავისებური პროცესები ბუნებრივია განვითარდა. ვერ იმართა აქედან და ასე ვთქვათ არადა ეს კაცრა ცენტრალიზებული სისტემა იყო, ხო პარტია იმართებოდა, პარტია იყო პიროვნული მართველი. კონსტიტუციაში იყო ჩაწერილი, მე მგონი მე-6 მუხლი იყო, კონსტიტუციაში იყო ჩაწერილი, რომ უმაღლესი აღმასრულებელი უფლებებიც კონსტიტუციურად პარტიას ჰქონდა. ხომ იყო მთავრობა? პარტია მარტოვი პოლიტიკური და იდეოლოგიური, აი აღმასრულებელი ფუნქცია. პარტიის ცეკა მაგალითად უფრო ზევით იდგა აღმასრულებელი ფუნქციების გეოვნებით, ვინ მინისტრთა კაბინეტი და მთავრობა. ის იყო წარმართველი, ერთადერთი პარტიული პარტია ხო, ერთპარტიული სისტემა იყო. ამან უკვე დაიწყო რღვევა, როდესაც ალტერნატიული იქნა აზრი დაშვებული, უკვე გაჩნდა პარტიები, გაჩნდა საქართველოში რაღაცა ერთი ფაზით ამან დააგვიანა. კემ კიდე საქართველოსში როგორ იყო? კიდე პროცესი მაინტერესებს, აი მაგალითად როგორ იყო ცით საქართველოსში? აი თუ მოსკოვში და რუსეთში 86 წელს უკვე პირველი პარტიები გამოჩნდნენ და უკვე გაზეთებში ვერ იცნობდი გაზეთებს 87 წლის ბოლომდე, 88 წლის დასაწყისამდე ჩვენთან ჩამიჩუმი არისმოდა და მოსკოვი გვაქებდა ხოლმე, აი ჯერ აქ ოფიციალურ მოსკოვს გულისხმობდა. ჩვენთან დაიწყო ეს 88 წელს. და რო დაიწყო, აი მაგალითად აქ სიტყვაზე კომუნისტური პარტიის ხელმძღვანელობის როლი რა იყო? პირობითად აი ნებამიეცათ ამათ რამე, აი კონკრეტულად რითი იგძნო ხალხმა გარდა იმისა რომ მოსკოვში ნახეს გაზეთებს? რაც იგძნო იყო ის რომ არა ჩვენთანაც გაზეთებში დაიწყო ამის მერე ცენტრალურ პრესას კითხულობდნენ, უღურებდნენ ხო მეტი თავისუფლება მოვიდა და მერე დაეშვა აი პირველი ნიშნები კერძო საკუთრების კოოპერატივები. მაშინ შეიქმნა პირველი კოოპერატივები. უკვე არამს თუ ეწინააღმდეგებოდნენ 87-ის ბოლოს და 88 წლის ბოლოს უკვე აი რაიკომებს და ქალაქომებს, ანუ რაიონ ხელმძღვანელობას ავალდებულებდნენ და უთვლიდნენ, აბა რამდენი კოოპერატივი გახსენი. არ გახსენი, ესე იგი ცუდად მუშაობ. აი ეს ძალიან არსებითი მნიშვნელობის იყო და სხვადასხვა პირველი ბიზნესები რუსეთში განსაკუთრებით და აქაც მაშინ გაკეთდა 88 წლიდან 99 წელს. აი ეს ძალიან დამახასიათებელი იყო. ეს გახსნაში რა იყო ცეკას როლი ამ ვიღაცების როლ კოოპერატივებში? რა იყო და ნებართვა უნდა მიეცათ ხო? ისე ვერ გახსენდი, უნდა მოხმარებოდნენ. ორგანიზაცია ჭირდებოდა, ამას სესხი ჭირდებოდა, ამას ფართობის გადაცემა ჭირდებოდა და ну პირველ დროს რა კოოპერატივები ხსნებოდა ესე როგორ აქაც აი სასადი რესტორნები და აი კვების დაწესებულებები, მაგრამ ამავე დროს ესეთი სამრეწველო და ესეთი დაწესებულებებიც იყო სხვათ ფერმერული. თუმცა უნდა ითქვას რომ საქართველოში ეს ფერმერული ესენი ანდრე შემოვიდა. მე არის თქვენ იცით თუ არა აბაშის ექსპერიმენტი? არა. ეს რა იყო იცით აბაშაში ეს 70-იანი წლების ბოლოს წარმოიდგინეთ თქვენ. აი როგორ იყო ეცეთ, რაზე იყო ეს დაფუძნებული? აი მაგალითად აბაშაში არის სიმინდის მოსავალი მოსაყვანი და უნდა ის სახელმწიფო ჩაებაროს რაღაცა ფასებში. აი კოლმეურნეს თქვა გეგმა ქონდა 1000 კილოგრამი, სიტყვაზე ვამბობ 1000 კილოგრამი. ის 1000 მოკრებდა თუ 3000 მისთვის სულ ერთი იყო. მას უკდიდნენ იმ 1000-ის ფულს. სტიმული აღარ იყო რომ მას უკეთეში ხო აი ეს გათანაბრებული იყო სტიმულები და ეს ასეთი რამ არ იყო. Ну დიდი მიცემენ თქვა ორდეს ან რაღაცას, მაგრამ მატერიალური სტიმულირება აი როგორც ასეთი არ იყო. აი აქ ასეთი რამ იქნა მოფიქრებული საქართველოში რომ მოდით ეს გეგმას როცა შეასრულებს ადამიანი 1000 აი ის იმ ზევით რასაც გააკეთებს ეს მისი იყოს.
ეს მას დარჩეს და კიდე ფასში, სახელმწიფო ფასში, მაგრამ მაინც მისგან შეესყიდოს სახელმწიფო. ახლა რომ მიიღო ეს ფული, სად უნდა წავიდეს? ხო, თქვათ მიიღო, ხო? დაიშვას ფერმერული მეურნეობები. როგორ იყო ცით აი ხრუშოვის დროსაც, მე მგონი სტალინის დროსაც, მაგრამ რაც მე ბავშვობაში, ხმა ბავშვობაში მახსოვს, აი მაგალითად ნება ქონდა კომეურნეს, სოფლად ცხოვრება ოჯახს, ყოველდღე თქვათ ერთი ძროხა, ორი ძროხა არ შეიძლებოდა. ორი ღორი, სამი ღორი არ შეიძლება. მიზეზი რა იყო ასეთი აკრძალვის? რატო არ ცენტრალიზებული ხელისუფლება? მეტი არაფერი, სავაზრო ეკონომიკა რო არ დაეშვეთ, აი ესე და თავისუფალი საკუთრება. ყველი მეტი რო არ გაგეყიდა ვიდრე საკუთრება. კერძო საკუთრება რო არ ყოფილიყო, ყველაფერს სახელმწიფო აკონტროლებდა, ეს იყო სწორედ აბსოლუტურად უგუნური ჩემი აზრიდან ცდარი ეკონომიკური პოლიტიკა. და აი აქ უკვე საქართველოში დაუშვეს რომ მას შეეძლო საქონელი ეს ღორი იქნებოდა მსხვილფეხორ ქოსანი პირუტყვი თუ სხვა ამესე ფერმა ქონოდა და იფეთქა მაშინ ამან და კარგი შედეგი ქონდა ამას ხო ასე არ მიიღებდნენ კოსიგინი იყო მთავრობის თავმჯდომარე ის უფრო პროგრესული ადამიანი იყო და იმან დაუჭირა მხარი და დაარქვეს ამას ესეც აქ მოიფიქრეს ექსპერიმენტი აბაშის ექსპერიმენტი ერქვა. ხო, ვერ იტყოდნენ რომ ჩვენ ამაზე გადავედით. აი, მოდი ექსპერიმენტი. სხვადასხვაშორის და მარტო აბაშაში იყო დაშვებული თუ რეალურად ქვეყანაში იყო? არა, აბაშაში იყო და მერე კი, მერე წავიდა, მაგრამ ჯერ აბაშაში იყო, кайხავს და ეს აბაშაში აი მერე იგონებენ ამას, რომ ჩამოვიდა გარბაჩოვი. გარბაჩოვი ჯერ გენერალური დივანი არ იყო, სოფლის დარგში იყო ეს დივანი. ხო, და როდესაც ნახა ეს გაეცნო და უთხრეს რომ აი ბევრი ხორცი იქნება და მართლა გაცილებით მეტი ხორცი ხალხი დასაქმდა და კეთილდღეობა მოემატა და მე ასე რო უთხრეს, ხო რუსულად თუ შეიძლება ჩავორთო, რომ ქართულად ვერ თარგმნი და მე ასე ნადა ათხაძიტად მარქსენინა და უთხრა. ხო, ესე იგი მაინც ეს სხვადასხვა მის სახეს კარგად გამოხატავს ეს, იმიტომ მოგიყვანეთ იმ გარბაჩოვის. კი ხორცი საჭიროა, მაგრამ მარქსიზმი უფრო საჭიროა, ესეთი რამ თქვა, მაგრამ მაინც ლოიალურად მოექცა ამას და იმანას დაუჭირა მხარი. ასე რომ ეს იყო, ასეთი რაღაცები იყო საქართველოში, იმიტომ გითხარით, ცოტა უფრო ადრე იყო, მაგრამ ეს ერთ სფეროში იყო მარტო. მთელ საბჭოთა კავშირში არ იყო. იყო კიდე სხვა ექსპერიმენტიც იყო საქართველოში, მაგრამ აი საბჭოთა კავშირში ხო არ არის ამისი დრო, საბჭოთა კავშირში ეს არ იყო. აი ამ პერიოდში ეს უფრო დაიწყო. ბატონაზე დროს ვიხელთებ და კითხვას დაგისვამთ ერთ ისეც, რომელიც მე მგონი რომ ძალიან კარგად შემიძლია თქვენ ინფორმაციის გაგება. ცეხავიკის ფენომენი მინდა ამეხსნათ. ესეთ რა არის? მე ცოტა გამიჭირდება ეს ცეხავიკს ბიზნესმენი უწოდო. ეს განსხვავებული რამეა. ბიზნესმენი რა არის? ცით მეწარმეთყეს ჩვენი გაგებით, ის არაფრიდან თავისი შრომით ქმნის ბიზნესს. ქმნის საქმეს და ქმნის დასაქმების ადგილებს და ქმნის პროდუქციას, რომელსაც ყიდის თავისუფლად. და ცეხავიკობა ასე იყო ყოველ შემთხვევაში გაგებული, ეს თქვა ხდებოდა ძირითადად სახელმწიფოს ხარჯზე. რას ნიშნავდა თქვა? აი მოსაქსოვი იყო ძაფი ვთქვათ, ხო? აი მაგაც მე ეს იკერებოდა. რასაც აწარმოებდნენ ოფიციალურად, არაოფიციალურად ორი იმდენ საწარმოებდნენ. ნაკლები ძაფი მიდიოდა, სხვა ზომის ძაფი მიდიოდა და მე ამ ძაფს ასაღებდნენ და ყიდდნენ. დაახლოებით აი ესეთი რაღაცა იყო. და ეს უკვე იყო, ნუ აი ვისთან იყო ეს შეთანხმებული როგორც წესი? იცით როგორ არის შეთანხმებული? ასე არავისთან არ იყო ოფიციალურად, ამას არავინ არ შეეთანხმებდა, ეს გამორიცხული იყო, მაგრამ ფარველები ყავდათ. ანუ კორუფცია? კორუფცია იყო, კი, გაქანებული, მაგას გაქანებული კორუფცია ქვია. ამაში ჩართული იყო ყველა დონე, ვთქვა, რაიონული ხელმძღვანელობაც მეტნაკლებად. მაინც უნდა გითხრათ, რომ ძირითადად რაიონის ხელმძღვანელები არ იყვნენ. ძალობნები? ძალობნების კონტროლი როგორ ხდებოდა? ძალობნები იყო, კი, იყო, მაგრამ იყო ასეთი ორგანიზაცია იმაში შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურაში, აი ობხეს ეძახოდა ხალხი, ესეთი ეს არის
სამეურნეო და ეკონომიკური ფინანსური პოლიციის მსგავსი რაღაცა. ხო, ხო, აი ესეთი რაღაცა, არა მარტო ფინანსური, სხვა რამეებსაც აკონტროლებდა ეს აი ხარისხს და იმას. აი ასეთ მარცხენა საქონელი ასე იყო, მაშინა მარცხენა საქონელი და ესენი იყო, მაგრამ ძალიან ადვილად ხდებოდა თქვა რაიონის დონეს გაჩნდა საწარმოს ასე თქვა, ხო, მასშტაბს კი. აი მე არ მინდა ხა დავასახელო მე რომ დიდი პოლიტიკოსები გახდები თუ ჩვენს პირობებში ხა რა თქმა უნდა დავასახელებ, მაგრამ თავს ბედნიერად თვლიდა, როცა აი ბხსს-ის უფლოს ფულს აღებინებდა. ესე იგი გარანტირებული ასეთებიც იყვნენ. ახლა რო გითხრათ, ეს აბსოლუტურად მოდებული იყო და ნორმა იყო, ეს არ იყო. ამის წინააღმდეგ ბრძოლაც იყო, იჭერდნენ, აპატირებდნენ, ახლა დახრეტაც კი იყო, თუ არ ვხდები 5000-ზე თუ ზევით, ახლა შეიძლება შემეშალოს აი დატაცება სახელმწიფო ქონების დახრეტით იჯებოდა. მაგრამ ამან არ მოსპო კორუფცია, იმიტომ რომ ჩემი აზრით კორუფციის მოსასპობად მარტო კასრის საჟელები არ არის საკმარისი. ეს კარგი მაგალითია, საბჭოთა მაგალითი. უფრო სისტემური ცვლილებებია და სწორი ეკონომიკური სტიმულები. რა თქმა უნდა, სწორი ეკონომიკა, სწორი რეგულირება და თვითონ ინსტიტუციონალური ცვლილებები, რომ ადამიანს თუ ვინმეს უნდა რომ კონდეს ეს, არ უნდა ვერ უნდა შეიძლება. აი მორალური თვალსაზრისით ცეხავიქს ბიზნესმენისგან რა განასხვავებს? მორალური განასხვავებს ის, რომ ის იპარავს ძირითადად. ის ჩუმად აკეთებს ამას, ის მისთვის მარცხენა საკუთრია სახელმწიფოსთან. კანონს არღვევს, კი? ის კანონსაწინააღმდეგო იყო და ბიზნესმენი არ არის კანონსაწინააღმდეგო, ბიზნესთან არაფერს არ იპარავს. ბიზნესმენი რაღაციდან ქმნის. ერთი ასეთი ანეკდოტი იყო, რომ მე ხა თუ შეიძლება მოიხმო, ამერიკელი და ქართველი ერთმანეთს ელაპარაკებიან, ნუ საბჭოთა საქართველოა, რომ აიო ჩვენთანო აი ამდენი კი, მაგრამ თქვენო ეს ფული საიდან გაქვთ? ეს კაცი ეუნება ერთმანეთს, ეუნება საიდან მოკო ესევნე? მე ჩვენო აი ეს ავაშინიო, აი ეს ხიდიო, ესა ესა და თქვენ საიდან გაქვთ? და მე საერთოდ მეც აი ხიცო ხედავო? ვერ ხედავ იმანო. ხო და აი მაკიდან გავიღებულიო. ფული აღებულია, გახარჯულია და სამუშაო შესრულ მოპარულია. სამშენებლო მასალები, სამშენებლო ისინი ყველა აი ხა რომელ სფეროსაც არ უნდა მეადგე, ქარხნებშიც ასე იყო. და სხვა არ არსებობდა, ხა სხვა არ ძალიან კაცად ფონდირებული იყო ეს სახელმწიფო. ეს არ იყო კარგი რა თქმა უნდა, მაგრამ ასე იყო. მასალა ფონდირებული იყო, ვერიშოვიდი ვერც რკინას, ვერც ნებისმიერ სპეციფიკაციის საქონელს ის ფონდირებული იყო და ვერიშოვი. ბატონაშა, აი ეს განსხვავება. მორალურადაც როგორ იყო, ცეთ მაშინ აი ამ ცხოვრებაზე ფუნქციონირებს. ცხოვრებები მაშინ მორალურად ცოტა უკანა პლანზე იყვნენ, ცეთ აი ეს არ იყვნენ, ეს ნებადართული არ იყო და ფული ასე არ ბატონობდა მაშინ. ყოველ შემთხვევაში ამის დეკლარირებას ერიდებოდნენ. ერიდებოდნენ. არა მარტო შიშის გამო, შიში რა თქმა უნდა მთავრესი იყო, მაგრამ მორალური არ იყო მიღებული საზოგადოების მიერ. ახლა ბიზნესი კრიმინალიზებული იყო რაღაც თვალსაზრისით და იმით რაღაც კი ძალიან კრიმინალიზებული იყო და ეს რა შეეხება ბიზნესს, ეს ცოცხალი ბიზნესია. ეხლა თუ შავი ბიზნესი აწარმოებდა და აკაცი მაიმუნი, აკაც შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ სწორედ საბაზრო თავისუფალი ეკონომიკის ღირსება და ოპერატესობა ის არის, რომ აქ თავისუფალი თეთრი კარგი ბიზნესი შეიძლება აწარმოო და დიდი მოგება მიიღო. ცეხავი კურმა წარსულმა თქვენი აზრით რა დაატყო ქართულ ბიზნესს? ანუ რა გავლენა მოახდინა? იცით რა არის? დიდი ვერაფერი ჩემი აზრით, მაინც რაღაცა ეს აზროვნების წესი დარჩა, მაგრამ იმდენად განსხვავებულია ეს საბაზრო ეკონომიკა, თავისუფალი ეკონომიკა, იმდენად დიდი ცვლილება მოხდა 90-იან წლებში და უკვე ახალი თაობაც მოვიდა, რომელმაც ისწავლა. დასაწყისში უფრო მეტი იყო ეს გავლენა, მაგრამ უკვე ახალმა თაობამ ისწავლა საბაზრო ეკონომიკა. ზოგი უცხოეთში იყო, ზოგი აი აქ ჩამოდიან ეს ინვესტორები ხომ და უკვე რომ გაერკვა ხალხი ამ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებში, ახლა უკვე ის გავლენას ვეღარ ახდენს. ის ცხოვრების მოძრაობის ამ წესებს ემორჩილება და ის უცხო წესები ის არ გამოადგება ახლა. რა თქმა უნდა, იმ ძველ თაობაზე ეს შტამპი და ეს არსებობდა და გარკვეულწილად ამან იმოქმედა, თუმცა დანაშაულისკენ და კრიმინალისკენ მიდრეკილი ადამიანები ყოველთვის იყვნენ და ყოველ სამყაროში იყვნენ და ყველა ქვეყანაში უფრო სწორად და ნებისმიერ ეპოქაში იყვნენ და ალბათ
ამისი ვთქვათ ილუზია მე არ მაქვს რომ ეს როდისმე მოისპობა. იქნება, მაგრამ რადოზით იქნება და როგორია საზოგადოების დამოკიდებულება, ხელისუფლების დამოკიდებულება ამისადმე, ეს არის თავი. საიდან მივისწრაფეთ, რას ვაკეთებ? აი ეს ყველაფერი, ეს არსებითი ცვლილებები მაშინ დაიწყო საბჭოთა კავშირში და საქართველოშიც, ასე ვთქვათ, უკვე ნები თუნებლიეთ ამ პროცესებს უნდა მიყოლოდა და სწორიც იყო, სწორი პროცესები იყო. პრივატიზაციაზე მინდა გითხრათ. კომპარტიის შიგნით უნდა გითხრათ, რომ ბევრი აი რასაც მე ახლა გეოვნებით, ამას კარგად აცნობიერებ და იმიტომაც არ იყო ესეთი, ცით აი რაღაც ჩაბყაუჭება, რაღაც ერთი ნაწილი იყო, რომელიც ორთოდოქსი იყო ეს. ვისი ჯეროდათ იმ პერიოდის კომუნისტურ პარტიაში? 80-იანი წლების შუა პერიოდი და გაჩნია რომელ თაობას? აი სიტყვაზე 80-იანი წლები რო წარმოადგენინოთ. რომელ თაობას? 80-იანი წლებში ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ 70 წლის ადამიანებიც ადრეული მის და რეალურ გადაწყვეტილებას ღებულობდა. მაშინ ესე იგი. იცით როგორ იყო რეალურ გადაწყვეტილებას? აი თქვენ თვითონ მითხარით გუმბარიძე, ხო ეს ბოლო პერიოდის ახლა პატიაშვილის განსხვავდებოდა თავის თქვა მაგ და ხრუშოვის პერიოდისგან და ჟავანაძის, თუმცა ჟავანაძე ესე მე ვერაფერს ვერ გეტყვით, კეთილი კაცი იყო და როგორც ამბობენ მე მას ის დამაინტერესებს, განსხვავება იყო ცეკას დივნებს შორის, რომ თუ შეგიძლიათ რომ დავანახოთ, მე ასე ვუყურებ, რომ სისტემამ, კომუნისტური პარტიის სისტემამ ვინც არ უნდა დანიშნოს, იქ დიდი ნაწილი მათ საქმიანობაში არის სისტემისგან დაკარნახები. კი, რა თქმა უნდა, ადამიანურობის გამოჩენის ნაკლებია, მაგრამ ესად იყო ამის ადგილი და როგორი არც ისე ნაკლები. Ну, როგორ გითხრათ, ეხლა ჟავანაძე თავისი პერიოდის პროდუქტი იყო, ხო? ის სამხედრო კაცი იყო, ის გენერალი იყო. და პირდაპირ გენერლობიდან მოგიდეს ხელი და ცეკას პირონ, თუმცა ის პოლიტიკურ ნაწილებში მუშაობდა და პოლიცაბჭოს წევრი იყო, მაგრამ ცეკას პირველი დივანი გახდა. დამოკიდებულება ძალიან მაღალი ხარეს ეს იყო ცენტრზე, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ თავისი ბუნებით ის კეთილი კაცი იყო, მაგრამ რო გითხრათ, რომ ახლა ჩემი ას ვიძახი, რომ აი ძალიან დიდი შეტევები და ეს თქვათ აი რას თქვენ თქვით კორუფციასთან ამასთან ბრძოლა, მე ერთი რამ არის, რომ არ შეიძლება ერთი და იგივე ადამიანი 20 წელიწადი იყოს ერთ ადგილზე, იქ მიჩვევა ხდება, იქ უკვე რაღაცა ამეთ ეს მისი გარემოცვა სარგებლობს და ასე შემდეგ, ჟანა 20 წელიწადი იყო. შევანაძე რომ მოვიდა, ის სულად ახალი ტიპი იყო, ის მოვიდა როგორც აი შემტევი და ამაზე ბევრი გაანაწყინა და ეხლაც ამბობენ რომ აი დაუნდობელი იყო და ის იბრძოდა ამის ძინააღმდეგ, თუმცა მერე ბევრამე სხვანაირად უყურებდა. მე მქონია ხოლმე მასთან ამ თემებზე საუბარი. მაგრამ ჯეროდა შევანაძე სხვადასხვა დროს ისი ჯეროდა ბევრი რამე შეიძლება ჯეროდა. Ну, ახლა ეცით ეს პოლიტიკოსი სხვადასხვანაირია, მაგრამ იმ პერიოდში მას ასე ჯეროდა ყოველ შემთხვევაში, ეს ყველაფრიდან ასე ჩანდა, აი რამდენიმე რითაც იყო ძლიერი, რომ აი ეს, ну, მაშინ კორუფცია არ იყო, სიტყვა იყო ნეგატიური მოვლენები, აი ამასთან ბძოლა რაღაცა წესიერება, რაღაცა აი ამათი მოთოკვა ასეთი ადამიანი. მართლა ჯეროდა თუ თავისი პოლიტიკური წარმატების გზა დაინახა? არა, მაშინ პოლიტიკური წარმატების გზა ჩემი აზრით უფრო იურილაც იყო, იმას აერჩიოდა, ეს ყველაზე ძნელი გზა იყო. ეს რისკიანი გზა იყო, ხო, ახლა დაანგრიე, ებრძოლე, ჩაერთე, მithumete საკავშირო გარემო სხვა იყო. ეს საქართველო იყო გამონაკლისი. შევარნაძის ის იყო, რომ უფრო გაადამიანურა ჩემის აზრით და ყველაზე მეტად მე მაინც გონია ის, რომ აი მან პარტიაში მოიზიდა განათლებული ინტელექტუალები. აი უნივერსიტეტის პროფესორები უცბად გახდნენ ცეკას განყოფილების გამგეები, რაიკომის დივნები და აი ასეთი ეს განახორციელა. კულტურის მოღვაწეებთანაც დაალოდა. კულტურას ისთვლიდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ეგმინდოდა მეცნიერება და კულტურა, ეს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა და ამაში ის გულწრფელი იყო, მე ასე მგონია და მოუხსნა აბსოლუტურად ყველა ბარიერები. ესე იგი, არ ყოფილა იმ პერიოდში ერთი თაროზე შემოდებული ფილმი, წიგნი და ასე შემდგომ, რაც საბჭოთა კავშირის ჩვეულებრივი მოვლენა იყო, არა. ეს ასე ყველაფერი იდგმებოდა, ყველაფერი მიდიოდა. ყველა ფილმის გადაღება ხდებოდა. აი ძალიან მეწყინა, გარდაიცვალა მიში კობახიძე, შესანიშნავი რეჟისორი, თვითონ ყვებოდა უკვე მერე. რაც შორის მათ შორისაც იყო რაღაცა, თქო უნდა დაპირისპირებები, მაგრამ ის აი სულ ბოლოს აძლევს, მე მოსმინე ინგლისურ რაღაც კომპანიას, ტელეკომპანიას ინტერვიუს და ამბობს იქ, რომ რაღაცა პერიოდი ქონდა იმას გაჩერების ამ იმას 80 წელს თუ 81 წელსო
მიმიწვევა და ამეძახავ შევარდნაძემო და მითხრაო რომ აი გადაიღიო, აი რაც გინდა გადაიღიო, ოღონდ გადაიღიო. მე ვარ პასუხის რაც გინდა გადაიღიო. მე ვერ გადავიღიო. მომცა ამის უფლება. ოთარი ოსელიანი არის ამის მაგალითი. ყველანაირად შეუწყო შევარდნაძემ ხელი, რომ წასულიყო საფრანგეთში. თვითონ ყვება ოთარი ოსელიანი ამას. აქაც ხომიცა მწვანე გზა. და იქაც რო წავიდა, იქაც საფრანგეთში შეუწყო ხელი, იმიტომ რომ ასე თქვა, რომ იქ უფრო მეც გააკეთებს. აი ასეთი ურთიერთობები იყო რობიკოს თურუა სპექტაკლები, ბევრი რომელიც სხვა აგძალეს. აი მაგალითად ასეთი სპექტაკლი იყო ლურჯი ცხენები წითელ ბალაღზე, შატროვის პიესა ასეთი. და რობიკო შექსპირი გადააკეთა თავის გემზე და მითუმეტეს შატროვს გადააკეთებდა და იქ ლენინია და ამას სამი ლენინი ათამაშა. აი ერთმანეთისგან განსხვავებული ამითი აჩვენა როგორი წინააღმდეგობრივი იყო ეს ძალიან გაბედული დადგმა იყო და წაიღეს კულტურის დღეები იყო თუ არ ვთები მოსკოვში და იქ ნახა იმან რა ქვია სუსლოვი იყო მაშინა ეს იდეოლოგია მას მიყავდა და იმან აგძალა და იქ კვირილი ატეხეს რომ როგორ შეიძლება და იქ სპექტაკლი მოხსნეს პირველად აჩვენეს მაგრამ მოხსნეს და აგძალეს ჩამოვიდა სპექტაკლი და შევდონდნენ თქვა რა გავიდეს აქ ისევ გადიოდა სპექტაკლი. ვისი მიღწევა უნდა ამით შევარდნილეს? თავისუფლებას აძლევდა და არ ვიცი ახლა ძალიან ძნელია ახლა როგორ გითხრათ პრაგმატულად სუსლოვის განაწყენების უფრო უნდა შინებოდა ხო? საერთოდ ეგ არ იყო გაბედულება საკმარისად ქონდა მას და აი ახლის შეგრძნება გაბედულება ვერ გეტყვით ახლა ეს რა იყო, მაგრამ აი ასეთნაირად იყო. ხა პატიაშვილს რაც შეეხება, პატიაშვილი უფრო ახალგაზრდა ფორმაციის იყო. Ну, მას უფრო ნაკლები გამოცდილება ჰქონდა და მას უფრო ნაკლები გამოცდილება ჰქონდა აი ესეთ დიალოგის წარმოების და ცოტა ეს აკლდა. აი ის ვაღრესად პატრიოტი იყო, მე ამაში არასეჭი არ შემეპარია, შემიტანია, ის ეროვნულად მოაზროვნე იყო ყველაფერი. რას ნიშნავს ეროვნულად მოაზროვნე? აი საქართველო როგი იყოს, იმას ნიშნავს ეროვნულად მოაზროვნე და არახარ მარტო კოსმოპოლიტი. საქართველო თუ საბჭოთა საქართველო? არა, არა, საქართველო. მე ზუსტად ამას ვუსვამ ხა, საქართველო. სად იყო მან პატრიოტიზმის ადგილი, როცა მაგ თანამდებობაზე მუშაობ? აი მაგალითად მე გეტყვით, როგორ უამრავი იყო, აი თუნდაც ეს რაც მე ხე შევარდნაძეს ჩამოგითვალეთ, პატრიოტიზმის ადგილი არ არის, პატრიოტიზმი ეს აბარა არის. აი მაგალითად შევარდნაძემ შექმნა დეგთა დაცვის კომიტეტი, ერთადერთი იყო საბჭოთა და კულტურის და ისტორიის ძეგლების მოვლა, თეატრების ხელშეწყობა ქართული თეატრის. Ну, კი ბატონო, მე თქვენ დავწერე სადღაც ეწერა, უნდა დაგეწერა ქართული საბჭოთა თეატრი, ქართული საბჭოთა კინო. ეს აბრევიატურა იყო, ხო? ეს იყო პოლიტიკური კლიშე და აზრი სხვა რამეში იყო. ჩამოშორდა ეს კლიშე და დარჩა ქართული ფილმი, ქართული სოფელი, ქართული მეცნიერება და ასე შემდეგ. აი ამას აკეთებდა ეს ძალიან დიდი მანევრირების უნარი არსებობს აქ და ბევრი სხვა რამე იქიდან წამოსულ შეეწინააღმდეგები, როგორ შეეწინააღმდეგები. ახლა ყველაფერს ასე თუ დაუდექი და მიეცი ამის უფლება, ყველა დამკრობელი ცდილობს რომ რა შეიძლება უფრო ძლიერად დაგიბრუნოს. უმბარიძე ერთი განსხვავდებოდა სიტუაციაზე. უმბარიძე განსხვავდებოდა იმით რომ უფრო მოქნილი იყო. უბრალოდ დიდხანს არ ყოფილა ისეთ, ამიტომ ვერ გეტყვით ახლა მე. თუ ძალიან რთულ დროს იყო. კი, რთულ დროს იყო, ძალიან რთულ დროს იყო. ვითარებაც რეალობაც სხვა იყო, მაგრამ გუმბარიძეს მე ვთვლი რომ აუცილებლად განათლებული ადამიანი იყო. უფრო ციგნიერი იყო გუმბარიძე, მე ერთ-ერთ სამი დავასახელებ და უფრო ტოლერანტი იყო. და უფრო ეს ბევრად უფრო ელასტიური იყო და უფრო ეს უკვე შეიძლება რა უნდა ზოგადად შეიძლება მაგის ისიც იყო უკვე რომ ის დიალოგის საჭიროება ამ 9 აპრილმა მოიტანა და ეს უკვე საზოგადოებაში იფეთქა ამან და ის იძულებული იყო ამ დიალოგზეც წასულიყო მე იცვლება ყველაფერი და ისიც ამას აყვა ის არ იყო უგონო კაცი რომ ამას არ აყოლილიყო 10 წლისი რო ყოფილიყო როგორ მოიქცეოდა ვერ გეტყვით გუმბარიძე ხა მაგრამ იმ პერიოდში ის კარგად ჩაეწერა და
არ გამოიჩინა იქ სადაც ელასტიურობა იყო და დიალოგი იყო საჭირო ხელის დარტყმა. თქო და შეედლო მას ესეც, მაგრამ ეს კონტრპროდუქტიული იქნებოდა ყველასათვის. 9 აპრილს რა მოხდა? იმ გადმოსახედიდან, სისტემის გადმოსახედიდან. ვერ გეტყვით, მე 9 აპრილს სამწუხაროდ რა მოხდა და ვიყავი აფხაზეთში, იმიტომ რომ 9 აპრილი დაგეგმილი იყო პირველად აფხაზეთში. ეს ხო იმ 18 მარტის ლიხნის წერილს და ამას მოყვა, მოვლენებს მოყვა ეს. და აქ დაეწყო მე თუ არ ვხდები 4-ში. 4 ვიცხვი იყო აპრილის, კი, ну, 3 ან 4 შეიძლება ხომ ეშლებოდეს 1-2 დღე. და აქ დაეწყო და რამოდენიმე ადამიანი ჩვენ გაგვგზავნეს და მეც მათ შორის სოხუმში. იმიტომ რომ მაშინ იყო ის, აი თუ გახსოვთ 1 აპრილი იყო თუ არ ვხდები, როდესაც თოფი ესრულა ზუსტად მერაბ კოსტავა და სხვა ბრუნდებოდნენ და დაცხლეს ავტობუსი და ამან ძალიან დიდი ნებათახელვა გამოიწვია და იქ დაგეგმეს ეროვნულმა მოძრაობამ 9 აპრილს ძალიან დიდი ხო ამან გამოიწვია იქ აღელვება და მოკლედ აი ესე იყო და უკვე ჩეებიც იყო რომ კომენდანტის საათი გამოცხადეს მოკლედ განსამუხთად რამოდენიმე ჩვენი ჩავედით ადამიანები ფადაშურის მოსკვიმდანაც თულად იყო საქმე რომ 6 რიცხვში მე მახსოვს იქ ჩამოვიდა საკავშირო ცეკას აი ეროვნულ ურთიერთობათა საკითხების განყოფილების განგი სოხუმში და ფადაშურის 20 რიცხვამდე იქ იჭდა მიხაილოვი იყო ასეთი გვარი მახსოვს და აი ეს მე ამიტომ უშუალოდ აქ არ ვიყავი მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს ეს ადრეც მომხდარა მაინც დიალოგის უკმარისობა იყო ერთი სხვა იყო აუცილებელია ეს ჩემი აზრი ასეთია რომ აი ეს რადიკალიზმი რომელიც ყოველთვის ჩემი აზრით არ არის დადებითი შედეგის მომტანი უფრო ხშირად და ბევრად უფრო ხშირად უარყოფითი შედეგების მომტანია აი ეს რადიკალიზმი და შეურიგებლობა და რაღაცა ეს სწორედ ეროვნული მოძრაობის მხრიდან თუმცა ის აქცია დაიწყო სხვა ძალებმა და მე სხვა ძალებმა განავითარეს ის და აი ეს უკვე რადიკალიზმი დავამტრიო დავამხოთ პატრიარქი გამოდის და არ დაუჯერო გამოართვა მიკროფონი და мамаო ჩვენო შენ წაიკითხო და ეს აი და ეს ექსტაზში იყო ეს შეცდომა და ამას ქოქავდნენ რამოდენიმე ეს დიდი შეცდომა იყო ჩემი აზრით მეორეს ხელისუფლებამაც ვერ შეძლო დიალოგზე გასვლა და აცილება იმ ძალისმიერი მეთოდების გამოყენების თუმცა მე ასე ვფიქრობ რომ აქ უფრო ის ცენტრალური ხელისუფლების ბრალი იყო და მაინდამაინც ამ ხელისუფლებას დედათ არ ეკითხებოდნენ აქ რა მოხდებოდა და როგორ მოხდებოდა დაწყვეტილება ფილიში მიიღეს თუ სხვაგან რისი? და მიტინგის დაშლის შესახებ თუ როგორც იყო. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ეს იქ მიიღეს მოსკოვში გადაწყვეტილება, მოსკოვის გადაწყვეტილების გარეშე. აქ სამხედრო ოლქის სარდალი, ვინც იყო მაშინ როდიონოვი, ამას ვერ გადაწყვეტდა და არ იმოქმედებდა ის აკაურობას არც ეს არ ემორჩილებოდა პატიაშვილიდან დაწყებული. თუმც მე როგორც მახსოვს ისის ძინავდეგი იყო ძალისმიერი მეთოდები. როზენოვი? კი, ძინავდეგი იყო. მას არ უნდოდა ის ამბობდა რომ აი ეს არ არის ჯარისთვის ნისოისტვენი ფუნქცია. არ უნდოდა. მაგრამ რა თქმა უნდა, ხო ამას პატიაშვილი ვერ დააძალებდა იქიდან იყო. და შეიძლება თბილის მაგალითად ძინავდეგ წასულიყო და ეს არ მომხდარიყო. აი ესე რომ შეხედო. კი, რა თქმა უნდა, ამისი რესურსი და რეზერვი იყო ორივე მხრიდან თუ ამისი სურვილი იქნებოდა. მე აქ ორივე მხარეს ვარ. აი მაგალითად ისინი ისეთები იყვნენ, როგორც იყვნენ მომიტინგეების სიტყვაზე და ისინი არაფერს არ აპირებდნენ. მაგრამ მაგალითად პატიაშვილს ყველაფერი, აი იმ პერიოდის აქაურ მაღალჩინოსებს ყველაფერი. ძალიან რთული ახლა ამ სიტყვა, მაგრამ აი მაგალითად მე ყველაფერს გავაკეთებდი რომ ეს არ მომხდარიყო, ხო? თქვა და მე ვფიქრობ რა მხრივ რეზერვები იყო. აი მაგალითად 4 საათზე რატო იყო აუცილებელი ამის დანიშნა? ეს საათი 20 შეთანხმებული იყო ხომ ამას ეჭს არის წეს. 4 საათზე მასა შეკრებილია, ეს არის ექსტაზია და ახლა ვიც არ უნდა გარწმუნოს რომ ისე დავშლი რომ იქ თმა არავის არ ჩამოცვიდება. იცით რამდენი იყო ჩამოსული მთლიანად აი სპეც რაზმები და ესენი საქართველოში მთლიანად აი ვინც 5000
ვიცნობ მასალებს რუსეთის მაშინდელი საბჭოთა სამხედრო პროკურატურის მასალებს. დაახლოებით 5000 იყო სხვადასხვა დივიზიები რუსეთის და სხვა თქვა რესპუბლიკებიდანაც ჩამოსული. 5000. და 10000 კაცი რო მიტინგზეა და შენ 5000-ით გინდა ამისი დაშლა, შეიძლება ვინმეს გარანტია დაიჯერო რომ თმა არავის არ ჩამოცილდება? ეს აბსურდულად შეიძლება. მაგრამ იქ ხომ მგონი შეგნებულად იყო ადამიანის ხოცვაზე გაკეთებული აქცენტი. ვერ გეტყვით, არა, მაგაში არ ვარ დაწყებული. აი მაგათთან მომწამლავი გაზები, რომლებიც კი, ეს იყო აი როცა რომელიც არ იყოს ცენსადენი არ ყოფილან. რომ როდესაც მიუშვებ შენ ასეთ იმას, ჩექმას ეგ ახასიათებს უხეშობა და სამხედრო ძალას რო ჩართავ, ეს აუცილებლად თანდები პროცესია. რა თქმა უნდა, ეს ყოველად მიუღებელი იყო და ყოველად ეს იყო. მაგრამ თავიდან რო გითხრათ, ახლა ეს ხოცვაზე ორიენტირებული არა მგონია, მაგრამ ეს რო გარდუვალი იყო, ჩემთვის ეს 2 და 2 4-ია. ვინც არ უნდა ეცადოს, ამას თავიდან აიცილებს, ვერ აიცილებ. ახლა როცა შენ აღჭურვილობაში გაგ ხელკეტი, გაგ ნიჩაბი, ეს წინასწარ აპრიორში იცი ხო, გაგ ეს მომწამლავი გაზები, სად არის გარანტია რომ ამას არ გამოიყენებს? მოგეთ ძანებაც ეხნებოდათ რომ გამოყენების უფლება ჰქონდათ? მათ ჰქონდათ დაცლის უფლება და ახლა აქედანაც გაეწინააღმდეგობები რო შეხვდათ, ისერ გამოიყენეს ახლა კიდეც პატარა ბიჭებით განახო ეს ჯარისკაცები. ეს უპატიებელია რა თქმა უნდა და ამაზე ძალიან ძაფრი რეაქციები მაშინვე გაკეთდა და ახლაც გავაკეთე. რა შეცვალა 9 აპრილმა საქართველოში? დიალოგი მოიტანა და ბევრი რამე გახსნა. ბევრად უფრო გაადემოკრატიულა აქ ვითარება. აი, რასაც თქვენ ამბობთ, გუმბარძე 9 აპრილმა მოიტანა ეს. და ის ორთოდოქსები, რომლებიც მაშინ მრავლად იყვნენ პარტიაში, ხელისუფლებაშიც, ისინი უკვე უკან დახეულები აღმოჩნდნენ. უკან დახეულები აღმოჩნდნენ და ამან ძალიან ბევრი რამე მოიტანა. ამან გახადა შესაძლებელი შემდგომ ის დიალოგი და აი ეს რბილი გადასვლა, რაც თქვენ თქვით. ამან ეს გამოჩნდა იმაშიც, რომ კომპარტია მიიღო მონაწილეობა არჩევნებში და მე მგონი 34-35% ხმების დაიღო. თუმცა საყოველთაო მიუღებლობა იყო უკვე კომპარტიის, მაგრამ აი რო გითხრათ, ახლა ზიზღი და ანგარიშო ასეთი რამე არ ყოფილა. ასეთი რამე მართლა არ იყო, იმიტომ რომ აი წინა პერიოდი აი ასე იყო. როგორც შეიძლება არის ცნობილი ეროვნული მოძრაობის ეკლესიამაც უკაცრავად დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ ბოლო წლებში მოხდა დაახლოება, მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა სისტემა იყო, მოხდა დაახლოება, ასე ვთქვათ, ცდელობები ყოველ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან ეკლესიასთან დაახლოების. ეკლესიის როლზე მინდა კითხოთ საბჭოთა კავშირში. რა როლი ჰქონდა საბჭოთა კავშირში ეკლესიას? მინიმალური რა როლი ქნებოდა ეკლესიას რუსეთში, იმით უმეტეს რუსეთში ახლა არ აქვს თავისუფლება ეკლესიას. აი ეკლესია, ანუ მე ძრთულად წარმომიდგენია, რომ ეკლესია, რომელიც ისეთ ინსტიტუტია, როგორც ინსტიტუტიც არის, მისი კონტროლი არ ნდომებოდა საბჭოთა სისტემას. დაკონტროლებდა კიდეც. და რა ფორმით აკონტროლებდა და როგორი? ყველანაირი ფორმით. ახლა მეტი რაღა ფორმა გინდათ, როცა დაანგრიეს მთლიანად ეკლესიები, ბუდლები, გაკრიჭეს და დახვრიტეს. აა ეს 30-იან წლებში, 80-იანი წლების პერიოდია, 70-იანი. ეს 80-იანში შერბილდა, 60-იანიდან უკვე თქვენ აბა ფილმები ნახეთ, სიმღერები ნახეთ, ღმერთი, ხატი, სანთლები ყველგან არის. თანამშრომლობის ფორმები ეკლესიას და სისტემას შორის როგორი იყო ამ პერიოდში? იცით, აი 80-იანი წლების ბოლოს უფრო აქტიური გახდა. მაგალითად, ჩვენ უკვე ხელს უწყობდით მონასტრების, ასე ვთქვათ, სამონასტრო ცხოვრებას, ეკლესიების აღდგენას. უკვე აი მაგალითად იმ პერიოდში რა იყო ეკლესიების ძალიან დიდი რაოდენობა იყო გადაქცეული საწყობებად, რაღაცეებად. აი ამისი სვათაშორის კონკავშირმა საქართველოში 70-იანი წლების ბოლოს დაიწყო ამ ეკლესიებიდან ამისი გაწმენდა და იქ ასე ვთქვათ კულტურული და სულიერი ფუნქციის დაბრუნება. ეს ძალიან რატო გადაწყვიტა კომუნისტურმა პარტიამ ეკლესიაში სულიერი ფუნქცია? რო გითხრათ, ახლა ასე კომუნისტურმა პარტიამ დაიწყო ფიქრი, არა, ეს კონკრეტული ინიციატივები იყო და კონკრეტული აზრები იყო, რომელსაც ის ზოგს ისე ვაკეთებდით არალეგალურად, ზოგს ისე, ზოგს ფაქტის წინაშე ვაყენებდით და ასე შემდეგ. აი მაგალითად მეტეხის თეატრი არის ამის შესანიშნავი მაგალითი. მეტეხის თეატრი, მეტეხის ეს ტაძარი იყო ქცეული საწყობად. გამოტენილი იყო 1000 რაღაცა და ეს გამოსუფთავდა და იქ თეატრი გაიხსნა. უნდა ისე გავაკეთეთ, იქ სცენაც ისე იყო, რომ ერთი ლუსმანი არ მიჭედებულა კედელზე.
კათფობის აი კალორიფელები და ესენი დაადგით, უბრალოდ დაადგით და ქსულიერების ცენტრი იყო ფოლკლორი, ხალხური და პოეზიის საღამოები და ესეთი რამ. საგალობლები და ასეთი რამე იყო. და მაშინვე ითქვა ეს ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა მისი ასე ვთქვათ ერთ-ერთი ინიციატორი და დირექტორი, მთავარი რეჟისორი სანდრო მრევლიშვილი. მაშინვე ვთქვით ჩვენ რომ ეს ასე იყოს და მე მოვა დრო და ჯვარსაც დავადგამთო და ჩვენ იმ წუთშივე გავალთო და 98 წელს მოვიდა ეს დრო. მე მახსოვს ამერიკა მაშინ სანდრომ თხოვა მისულ და მე მივედი ამას დავესწარი რომ აი სწორედ თეატრი გამოვიდა იქიდან და კარგად დადგეს ეს ძალიან და ჩვარი აღიმართა მის ასე ვთქვათ გუმბათზე. აი ესეთი რამები დაწყებული იყო. ახლა წინ მაგალითად აი იყო აი ამ თქვენ თუ იცით დარეჯანის სასახლე რო არის. აი დარეჯანის სასახლის წინ იყო ეკლესია და ის ეკლესია იყო ასევე საწყობად ქცეული. საშინელებად რეალებდა. ის გამოანთავისუფლეს და სხვა ვერაფერი შეძლო ის ფართობი დიდია, პატარა დიდი არ არის, პატარა და ორგანი დავდგი და ეს საორგანო მუსიკის ისინი იმართებოდა და მე ერთი მსახიობის თეატრი გახდა. მოკლედ კულტურული ფუნქცია ქონდა მე. დაბრუნდა რა თქმა უნდა, ეკლესიას დაუბრუნდა. აი ასეთ რამეებში თანამშრომლობ ძეგლების აღდგენაზე, რესტავრაციაზე ეკლესიის გარეშე არ შეიძლება ამას. აი ამაში თანამშრომლობა მიდიოდა. და არ ვიცი, აი ძირითადად მაინც ასეთი რამე იყო. შერბილდა ბევრად უფრო ეს ტონალობა. ამაში რა თქმა უნდა, უწმინდესმა შეასრულა თავისი როლი და მისმა ძალიან მაღალი იყო მისი ავტორიტეტი მაშინაც. თანაც უკვე როგორც გითხარით, უკვე ეს გარდამავალი პერიოდი იყო და ეს წნეხი შემცირდა. საბჭოთა კავშირში შემცირდა და საქართველოს უკვე ხელს სხვა თაობა მოვიდა ეცეთ ეს აი ეს პირველი რევოლუციური და სიგიჟეების და 30-იან და 50-იან ეს აბსოლუტურად სხვა თაობა იყო და ეს ახლა და თერეს და კორუფციასაც საკმაოდ გახრწნილი ყავდა ამ დროის საბჭოთა კავშირში. რა თქმა უნდა კორუფციას არასწორ მეთოდებს ყველაფერს და საბჭოთა კავშირი მაინც ძირითადად ამან დაანგრია. ეროვნულ მოძრაობის კონტექსტი მაინტერესებს თქვენი თვალით დანახული. როგორი იყო საქართველოს ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობა, ქართველი დისიდენტები, მაშინ როგორ უყურებდით ამ მოვლენას საერთოდ და როდის გასერიოზულდა ეს ამბავი თქვენთვის? იცით რა არის, ეროვნული მოძრაობა და დისიდენტები საქართველოს არ დაკლებია არც მე-19 საუკუნეში და არც მე-20 საუკუნეში. უამრავი ადამიანი შეეწირა ამ ბრძოლას, ხა მე მე-19-ზე აღარ გადავწდები და თქვენ კარგად იცით, მაგრამ მე-20 საუკუნეშიც ეს ერთი უთავრესი იდეა იყო ეროვნული და აი ნებისმიერ ადამიანს ეს გულში ქონდა მაინც. ჩემი აზრით. ახლა მე ჩემი სტუდენტობა მახსოვს. ჩემი სტუდენტობა 70-იანი წლებია და მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ აი ყველას აბსოლუტურად ეს იდეა ქონდა და ყველა ამაზე ჩუმად ყველა ოცნებობდა და ახლა ერთმანეთში ამას ყველა ლაპარაკობს. საქართველოს დამოუკიდებლობას რა თქმა უნდა, ეს იყო უთავრესი იდეა, რა თქმა უნდა. პატრიოტიზმი საქართველოს დამოუკიდებლობა და ეს წინვალად გამოვლინდა 78 წლის აი დედაენის დაცვაზე რომ თელი სტუდენტობა იყულა და გამოვიდა. ესე იგი თითქოს ნიჰილიზმი იყო მაშინ ასე ჩანდა, თითქოს აი უკვე ჯინსების თაობა მოვიდა, უკვე ჯინსების თაობა სხვა 80-იან წლებში არ მოსულა. მოვიდა 60-იანის ბოლოს უკვე მე კარგად მახსოვს. 70-იანის დასაწყისში გოგოები ბიჭები კონსერვ ჯინსებით დადიოდნენ და მოხარშული ჯინსიც იყო და გახეული ჯინსიც იყო და ყველაფერი იყო ზედა და ქვედა და აი ეს სწორედ ჯინსებით და ემითი მე კარგად მახსოვს ეს აპრილი იყო და უკვე გოგოებს ეცვა და ეს ისინი მაისურები წარწერებიან მაისურები და ამითი ჯინსი და მაისური და აი სწორედ ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ ეს სული არსებობდა და ამან ძალიან დიდი როლი და ენამ მაშინ ძალიან ძლავრი ტალღა მოვიდა, სწორედ 78 წელს ეროვნული, ასე ვთქვათ, ენერგიის აღზევება მოხდა და გამოცოცხლება, გამოღვიძება და დიდი პროცესები დაიწყო მაშინ. აი, მე მთელი 80-იან წლებში ეს პროცესები უკვე ვიდიოდა ძალიან ძლავრად. რა თქმა უნდა, აქ დისიდენტებმაც
აი მამოძრავებელი და ასე თქვა ლიდერის როლები შეასრულეს და მაგალითება იგივე კოსტავა თქვენ ხო მეყვათ იგივე სხვები გამოჩდნენ აკაკი ბაქარაძე იყო სხვები იყვნენ მე სისტემასთან როგორი ურთიერთობა სისტემას როგორი ურთიერთობა ქონდა მაგალითად პერესტროიკამდე და პერესტროიკის მერე რა თქმა უნდა შეცრული ქონდა რა თქმა უნდა შეცრული ქონდა მაგრამ ახლა რო გითხრათ რომ აი რაღაცა ესეთი იყო რაღაცა ძალიან შეურიგებლობა არც ასე არ იყო. რა თქმა უნდა, სირთულეები იყო, მაშინ გაცილებით უფრო რთულად უყურებდნენ, დისკომფორტს უფნიდა ეს, რა თქმა უნდა, დაპირისპირებაც იყო, წინააღმდეგობები იყო, რა თქმა უნდა და ეს მაინც ორი დაპირისპირებული მხარე. ლაპარაკი იყო, აი მაგალითად სიტყვაზე იმ პერიოდის კომუნისტური პარტიის ფუნქციონერებს და დისიდენტებს შორის ამ თემაზე საუბრის რეჟიმი თუ არსებობდა. საუბრის ფორმატი როგორც ასეთი. მე რამინდა ზუსტად გითხოთ, მე ვიცი ეგეთ ისტორია, რომ ეროვნულ დამოუკიდებლობის ეროვნულ განათავისუფლებელ მოძრაობის ლიდერები არაპირებდნენ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. მაგრამ კომუნისტურმა პარტიამ მიიღო დოკუმენტი, დადგენილება თუ არ ცდები, რითაც ფაქტობრივად აღიარებული იქნა საბჭოთა კავშირის მიერ საქართველოს ანექსია. და ამის მერე გადაწყვიტა ზუსტად განსახორდიამ არჩევნებში მონაწილეობა. მე ვეჭვობ, რომ ამის მერე გადაწყვიტა, ეს პაინც გადაწყვეტილი იყო. მაგრამ ეს იყო მისი განსხვავებული ამ ძალის განსხვავებული ხედვა, როგორ აეღოთ ხელისუფლება ხელში და მათ ჩემის აზრით ეს სწორი იყო ჩათვალეს არჩევნების გზით. მაგრამ ამან რა თქმა უნდა ხელი შეუწყო რა თქმა უნდა. რატო გახდა საჭირო ამის მიღება? თვითონ ეგეთი ტიპი კომუნისტური პარტია ღებულობს დადგენებას იმის შესახებ, რომ თვითონ ოკუპანტია. მომწიფდა ამის შესახებ შეხედულებები და საზოგადოებრივი აზრი. ეს მართლაც გარდუვალი იყო ამისი დანახვა, აქამდე ეს ტაბუდადებული თემა იყო და იმ თავისუფლების აზრის გამოხატვის საშუალებას და დემოკრატიზაციის იმ ტალღამ ამისი საშუალება ჩვენ მაშინ მოგცა. თუმცა ეს მაინც არისკო იყო და ასე ადვილი არ იყო და ბევრი ჩვენ შორის ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ყავდა, მაგრამ მივიღეთ ჩვენ მარტო ეს დადგენილი გვერდი 6-7 დადგენილებაა მიღებული, რომელიც აი ძალიან კარგ ნიადაგს უქმნიდა ამას. ის ერთ-ერთი მთავარია, რაც თქვენ თქვით, ჩვენ მივიღეთ, რომ აი ეს ანექსია იყო და პრაქტიკულად იმას კიდე ანექსიას გარდა ეგ იყო, რომ აი ეს ყველა დოკუმენტები და ესენი რაც მე მიღებულია, ეს ასე თქვა, ჩვენ გამოვაცხადეთ ბათილად. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაშინ. თუმცა კანონს უკუქმედების ზალა არ აქვს და იმ რეალობას ის ჩვენი გადაწყვეტილება ვერ შეცვლის. თუმცა პოლიტიკური შინაარსი ჰქონდა. ძალიან დიდი. პირდაპირ გამოუცხადეთ რუსეთსაც, განსაკუთრებით აი 9 აპრილმაც მოგცა ამის შესაძლებლობა, რომ პირდაპირ უთხარეთ რუსეთს, რომ თქვენ დაგვიპყარით. ის რასაც ვერ ვამბობდი და უამრავ ლიტერატურაში ეს იყო და ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცოდით, მაგრამ ერთი რამეც არის, ეცეთ რომ აი ამ თაობისთვის ბევრი რამე უცნობი იყო, ძალიან დამალული იყო ყველაფერი. გასაიდუმლოებული იყო და აი ჩემთვისაც კი ბევრი რამე აბსოლუტურად უცნობი იყო და ძალიან უხერხულ დღეში ჩამაყენა ბევრმა რამემ და მე ძალიან ასე ვთქვათ პროტესტი გამოიწვია და ამაღება ისეთი ფაქტები მერე გამოაშკარავდა და დაალაგდა, რომელიც მაშინ თავი მარიცოდა, იმიტომ რომ ჩაკეტილი საზოგადოება იყო. აი ამ ყველაფერმა ერთად, აი ამ ძალას რომ ამოხეთქავს, მერე ვერაფერი ვერ აჩერებდა. ეს ჩვენ შორიც იყო, თუმცა მაშინვე იყო, მე ხე ვიცე-პრემიერი ვიყავი მაშინ იმ პერიოდში, ასას თქვენ აღყვებით და მე ვერი ჩემი კოლეგაც საყვედურობდა და ორთოდოქსები იყვნენ ასეთები, რომლებიც არა პირიქით უნდა უფრო მაგრად ხართ მოუჭიროთ, როგორ შეიძლება ამისი გაშვება, რა დიალოგი ეს იყო ასე და აი ხელისუფლებაც აი 98-99 წელს მე არ შემიძლია არ თქვა, აი ცოტა არათანმიმდევრულობა რო გითხარით, ეს იყო, ეს კი ერთი დღე წავიდოდით ამ დიალოგზე, მეორე დღეს უცბად მოვიდოდა რომ ეს არა. დღესაც იგივე სიტუაციაა რაღაც თვალსაზრისით. ხო, არ ვიცი, არა, არა, განსხვავებულია დღეს მაინც ვერ შევეთ. აი წამოვიდოდა ახლა არა, ახლა ესე და აი ეს სამწუხაროდ ეს იყო და ეს ზალისმიერის მეთოდების რეალობა, ეს
მოსკოვის გავლენაც იყო შეიძლება აქ ჯერ კიდე ეს თვითონ აპარატი არ იყო ისე განახლებული და არ იყო ჯერ ესე აზროვნების წესი განწყობილი ვერ გეტყვით ალბათ ყველაფერი ერთად იყო კოსტავას და ჭავჭავაძის სიკვდილმა რა შეცვალა თქვენი აზრით ქართულ პოლიტიკურ რეალობაში და ფიქრობთ ეს შემთხვევითობა იყო თუ დაგეგმილი გლობალობა ძალიან მიჭირს ამ თქმა ვერ გეტყვით ძალიან მიჭირს ამ ეს თქმა მე ძალიან რა თქმა უნდა დიდი ტრავმა იყო ეს პირადად ჩემთვის იმიტომ რომ მე ძალიან მეგობრობდი პიროვნულად ზურაბ ჭავჭავაძესთან ახალგაზრდობიდან პირადი ოჯახური მეგობრობა მაკავშირებდა ასევე კოსტავას მიმართ მე ძალიან დიდი პატივისცემით ვიყავი და კარგი ურთიერთობა მქონდა ასევე დიდ პატივისცემდი თამრიკო ჩხეიძეს ვერ გეტყვით რა მოხდა ეს ძალიან რთულია ამისი თქმა ну и кари версия раз არის რომ ეს გადმოურბინა რაღაცა იყო ვერსია რომ ეს ვიღაცა საბურავი გამოაგორა და რა შეცვალა ამ ფაქტმა თქვენი აზრით ხართ ამ ფაქტმა შეცვალა ის რომ შეიძლება და კიდე უფრო რბილად წასულიყო პროცესები და შეიძლება უფრო მეტი გონირულობა ყოფილიყო მე რა მაქვს ხედავობაში იცი მე მაინც ფიქრობ რომ აი მაშინ აბსოლუტურად ნათელი იყო რომ საბჭოთა კავშირი ინგრევა და მივიღებ ჩვენ დამოუკიდებლობას და მოდით ეს გავაკეთოთ ნაკლები დანანკარგებით ჩვენთვის რა ფორმით და რა გზით მე ამას მაშინ გაზეთებში წერდი უცხოურ პრესას ვაძლევდი ამ ინტერვიუებს ხო მოსკოვში მე დისიდენტს მეძახოდნენ მე წერდი ამას გაზეთებში წერდი უცხოურ იმას ვაძლევდი მე ინტერვიუებს და ამას წერდი აი განსხვავება ჩემი ეს იყო სწორედ ამ რადიკალურ მასა და ჩვენ შორის ეს მაინც ხდება. არ უნდა ეს ზედმეტი ისინი, მაგრამ ხშირად ჩვენ გჭარბობდა ხოლმე ცეთ რა აი მე უნდა გავაკეთო ეს და აი პირადი ამბიცია და აი ეს ერთ გამსახურდიას გულისხმობთ. საერთოდ ზოგადად გულისხმობ მარტო მე ხა არ მინდა. ზოგადად გამოყო საერთოდ ჩვენ ხასიათში ზის ეს და მე ასე მგონია და ეს ყველაზე ცუდია. არ არის კარგი ყოველ შემთხვევაში და ნუ რაღაცა დროს საჭიროა რადიკალიზმის და ყველაფერი მე არ ვარ იმის მომხრე რომ უზომ რადიკალიზმი ზუსტად უნდა იცოდე სიზუსტიან თავარი როდის გჭირდება როგორც ქირურგს ზოგჯერ ადამიანის ორგანიზმს ძალიან გავს სხვადასხვა პოლიტიკურ ორგანიზმს და საზოგადოებას ერთი და იგივე პროცესებით აღიწერებიან ესენი ერთი და იგივე პროცესები მიდნენ მართვის პროცესები. ახლა უყურეთ ზოგჯერ ექიმა თავარი რომ ზუსტად დასვას დიაგნოზი. ზოგჯერ შეიძლება ექიმა გამოგიწეროს ფიზკულტურა და გამოგაჯანს აღებს შეიძლება ერთი აბი და შეიძლება უნდა მოიჭრა რაღაცა და შეიძლება რაღაცა ნაწილსაც კი შენი ორგანიზმის ხო? აი ექიმი მითია კარგი რომ ეს ზუსტად გაიგეთოს. როგორ შეიძლება ექიმა სულ აბი გიწეროს? ან სულ გჭრას იგივეა პოლიტიკაში. პოლიტიკოსი იმიტომ არის აუცილებელი რომ იყოს პროფესიონალი, რომ იმან დიაგნოზი პროფესიულად უნდა დაასვას. მრავალ კომპონენტიანი პროცესია პოლიტიკური პროცესი. ძალიან მრავალ კომპონენტიანი. ეს ბიზნეს არ გავს. ზოგი ხშირად ეშლებათ ხოლმე ბიზნესი, ყველაფერი მაინც იქ ცვლადები ცვლადია და შეფასებადია. აბა გაითვალისწინა ზვიად გამსახურდია მაქედან ასაც ვენ ახლა. ისეთ რა არის თვითონ ვერ გაითვალისწინა ის რომ აი ახალი ცხოვრება რომ მოვიდოდა ახალი იმას ახალი კადრები დაჭირდებოდა მარტო ეს რადიკალიზმი არ იყო საჭირო ის კადრები უნდა მოეყენებინა უცბად აღმოჩნდნენ როგორც რევოლუცია მიწის ხოლმე საერთოდ დაახლოებით ისეთი ის მოხდა აი კადრები რომლებიც აბსოლუტურად მომზადებლები იყვნენ ამისთვის და მე რადიკალიზმი რაღაც შეურიგებლობა თუნდაც იგივე ინტელიგენციის მიმართ თუნდაც ეს არ ვარგოდა ეს არ ვარგოდა და მე ერთი რამეც იყო გამეფებული ჩემი აზრით მე ახლა არ დავასახელებ ის მაგრამ საკმაოდ იყო ეს გამჯდარი რომ ჩვენ გვინდა ეროვნული დიქტატურა ეს რას ნიშნავს აი მეც მაინტერესებდა რას ნიშნავდა ჩემთან მოვიდა არ მინდა ახლა თქვა საკმაოდ ესეთი ლიდერი მოძრაობის ცნობილი ადამიანია ის ვიცე-პრემიერი ვარ და მოვიდა ჩემთან და რაღაც სხვა თემებზე და მეკით მეუნება ასეთ რამეს იცი რა კაცო ეს თქვენ რას ადუყურებთ რაღაც აღშფოთებული მეუნება კინოთეატრ რუსთაველში აი ესეთი ფილმი გადის რაღაცა ფილმი იქ თითქმის პორნოგრაფია რაღაცა აი ამისთან და ამის მე
მეთქე რა ვიცი, რატომ უნდა ეცოდე მეთქე, რომ კინო რუსთაველში რა ფილმი გადის? რატომ უნდა ეცოდეს თავრობის თავმჯდომარის მოადგილე იქ რა ფილმი გადის? რა ჩემი საქმეა, ხო? არა, როგორ თქვენ უნდა აკონტროლოთ მეთქე რა დემოკრატიას? მე ვინ გითხარო დემოკრატიის მომხრევარ? ეს მეუბნება. აბა რა მეთქე და ეროვნული დიქტატურისო. მე გითხე პროლეტარული დიქტატურა ვიცი რაც არის და ეს ეროვნული დიქტატურა რა არის მეთქე გითხარ? რა თქმა უნდა ვერ მიპასუხა, მაგრამ აი თავარია ჩვენ ვიყოთ ეროვნულები და თუ გვინდა ვიყოთ ეროვნულები, ამ ეროვნულობას ჩვენ უნდა მივახცოთ დიქტატურის გზით. ჩვენ ალბათ ასე, ხო, აი ჩვენ ეროვნულ ინტერესებს დავიცავ და ეროვნულ სახელმწიფოს შევქმნით, თუ იქნება კაცრი ხელი. ბოლშევიკების მეთოდი უნდათ მიზნის მისაღწევად ეს. ერთ რამესაც გეტყვი, ბევრს მაშინ ეროვნულ მოძრაობაში ძალიან დიდი სიმპათიები ჰქონდათ სტალინისადმი. რითი ამართლებენ ამ იდეას? აი ეს მაგარი ხელი. მაგარი ხელი, მაგრამ ბოროტების მხარეს. და იმ იდეის საწინააღმდეგოდ, რასაც რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა იქ თქვენ იქ ხო არ იყვნენ ეს ადამიანები, რომელსაც ჩამოყალიბებული განათლება ჰქონდათ, სოფხედელ არ იყო ესე. აი პატრიოტული გაუმარჯო საქართველოს და გულწრფელია ეს პატრიოტიზმი. სტალინის ქართველია. და სამიც ქართველია, დასაფასებელია ეს პატრიოტიზმი, უდაო დასაფასებელია, ხო? გულწრფელია, მეგობარი გონია, მე მგონი არ არის დასაფასებელი. არა, სტალინზე არ გეუბნებით, მე ეს გულწრფელ პატრიოტიზმზე გეუბნებით, აი შეიძლება ურა პატრიოტი. აი ესეთ გაუცნობიერებელი ძალიან კარგია ეს. ამის გარეშე არც მუხტი შეიქმნება და იმას უყვარს თავის ქვეყანა. მაგრამ როგორ უნდა უყვარდეს ის არიცის და რა უნდა გააკეთოს, რომ უკეთესად იყოს? ხო, ეს ლიდერმა უნდა იცოდეს, ხო? და აი ლიდერებში უნდა იყვნენ ბევრი ასეთი ადამიანები. ეს ყველა დროს და ყველა მთავრობას ეხება, დღევანდელსაც მათ შორის, ჩემი აზრით. უნდა იყვნენ პროფესიონალები, რომლებმაც ეს იციან. იციან რა უნდა აკეთონ, როგორ უნდა აკეთონ და შენი ქვეყანაც უნდა გიყვარდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ისიც უნდა ნათლად კონდეს გაცნობიერებული და შენ კონძული არ ახარკაც. სოფლიო პროცესები მიდის და შენ ამაში უნდა ჩაეწერო, გინდა თუ არ გინდა, ჩაქცერენ ამაში. გამორიცხულია, ხო, ესეა. და ამიტომ მარტო რუსთაველზე ლას ვიყვირებ ჩვენ, ის არ არის. პროცესებს თავის კანონზომიერებები ახლავს თან და განაპირობებს პოლიტიკურ საზოგადოებრივ. ეს უნდა იცოდეს პროფესიონალი თუ ხარ და თუ არა და დაანებე თავი. ახლა ნებისმიერი ბიზნესმენი თუ ეს თვისები ვერ მართავს, იმიტომ რომ მე ხო გითხარით, კიდევ ვიმეორებ, რომ ბიზნესში აი ცვლადები ხო იცვლება, ხო? ცვლადია, იქ მაინც ვიცი და მე ვაფასებ მის რისკს. შეიძლება 5 მილიარდი იყოს, 10 მილიარდი იყოს, მაგრამ აქ ვერ დათვლი შენ კომპონენტებს, ცვლადებს ვერ თვლი და ვერ შეაფასებ რა არის. შეიძლება პატარა რამ ისეთი ფასი მოგიტანოს, რომ ამიტომ ამას სჭირდება სიღრმე და ჩახედვა. შევარდნაძის შემოსვლამ რა შეცვალა? დაასტაბილურა ქვეყანა. დაასტაბილურა, გორი აზრი არ არის, მოხდა ის ძალიან დიდი ტრაგედია, რაც მოხდა სამწუხარო თან დაძაბულობა. მე სხვანაირად ამას ვერ შევაფასებ, ორივე მხარეს მე ვფიქრობ, რომ იყო სიმართლე და ორივე მხარეს იყო, ასე ვთქვათ, დანაშაული თუ შეიძლება ესე თქოს, ასე ცეკვა. ჩვენი ბრალი იყო თუ რუსების, თქვენი აზრით? რომელი? ჩვენი ბრალი თუ რუსების? ხო. ან მე გამიგია, რომ აი რუსები ამას მაინც იზამდნენ. გამიგია მეორე მოსაზრებაც, რომ ჩვენ შეგვეძლო სხვაფერი თავიდან აგვეცილებინა. რა თქმა უნდა. აი ეს მოსაზრება უფრო სწორია. ის ყოველთვის შეეცდებოდეს გაიკეთოს და შენ უნდა იყო მზად. აი აფხაზეთში რაც გააკეთეს, რა თქმა უნდა რუსებმა გააკეთეს. მაგრამ ერთიანობა რო ყოფილიყო საქართველოში, ხო? მე დარწმუნებული ვარ, ეს ასეთი შედეგით არ დასრულდებოდა. რადო გააკეთეს აფხაზებმა ეს? იმიტომ გააკეთეს, რომ დაინახეს აქ რა ხდებოდა. ქაოსი იყო საქართველოში. აფხაზებმაც შეხედეს ერთ, რა ვიცი, ჩვენ თუ გვაგდრო ერთ მაგალითს მოგიყვებით. მე ხლა წლების მანძილზე მოლაპარაკებები მქონდა, მე ეს პროცესი მე მომყავდა აფხაზებთან და მე ყველას ხდებოდი არძიმბათან დაწყებული. იყო ასეთი ჯერგენია, ანრი ჯერგენია. ეს იყო, ну, ეგრეთ წოდებული გენერალური პროკურორი მათე და არძიმბას ის წარმოადგენდა, ეს თავისი გავლენით არძიმბას მერე ეს იყო მეორე პირი, რუსებთანაც ურთიერთობა ჰქონდა და სხვადასხვის გამონაკლისი იყო, ვისაც წერაც შეეძლო და გაზრონე სისტემა ჰქონდა გამოული. გამომძებელი იყო. დიდი არაფერი, მაგრამ გონიერი კაცი იყო და აი ის მიყვებოდა ასეთ რამეს, რომ
გინდაო გითხრაო, როდის მივხვდითო ჩვენ, რომ ყველაფერს გაკეთება შეგვიძლია და ყველაფერი გაგვივა საქართველოსში და რამეთ კიდე ივნისის თვეში სახელმწიფო საბჭოა იმის შენობაში შედან აქვია ხო და გამოგვიძახეს თბილისში და წამოედითო დელეგაციაო და ეს სიტყვა ეხმარა ეგარ ეხლგარ სტრეპეტამ შევარნაძე გვიბარებსო აი პიტაპიტამ სტრეპეტამ ანუ მითიო რაღაცა ძალვით ჩამოედითო სუყოლემ და შევარნაძე ჩემთვის ცეკას პირველი დივანი იყო მერე აგერი მხელა საგარეო საქმეთა მინისტრის იყო და ნუ ძალიან ისეთი მითი ჩვენთვის ახლა მე ვინ ვიყავი ავტორიტეტი იყო ძალიან დიდი აი პიდაბი სტრეპეტამ აი სიტყვა აქ ნახმარი ყველასო ჩამოედითო და რა ნახეთ უცბოთო ხედავთ რომ ვისაც უნდა დგება ვისაც უნდა ჯდება ვისაც უნდა როცა რაც უნდა და შევადან წეგერძის მაგრამ რაც აქცევი ყურადღებას და ერთი ტიპი ადგაო აი ესეთი სტაკიმინგერდ ბარადამი ესეთი რა ჩეჩილი თმებითო და შევარნაძე როზის მივიდაო ამ ტრიბუნასთან ნაკინ ტრიბუნ მაგიდასა ხო ცოტა შემაღლებული და მოკიდაო ხელი ბორჯომსო შევარნაძეს რო უდგასინა მოკიდა ხელი ჭიქას შევარნაძეს და დაისხავს ბორჯომს ვიძიმე ბოკად ნა страшне пахმელი ესე მიყვა და ესო ერთი ჭიქა დალიაო ეს ჩვენს მე აიღო და კიდე მეორე დაისხავ და კიდე დალიაო და შევარნაძე ყურს და გამოვიდა და დაჭრა თავის ადგილ აი მაშინ უთხარი აი ხე ჩვენ ყველაფერი გაგვივა რასაც გავაკეთებთო როგორც კი დაინახეს რა გარეულობა აქ ერთმანეთში დაძაბულობა რა თქმა უნდა ახლა იქის გადაიკეტა ზუგდიდიდან ვერ შედიან ნუ ჩვენ დავეტაკეთ ერთმანეთს ჩვენ ვერ მოვახდინე და იმათ საშუალება მივეცი. შევარდნაძეს ჰქონდა შანსი ეგ აეცილებინა თავიდან. არა. არა, ეს უკვე საკმაოდ შესული იყო და ეს რა თქმა უნდა რუსების არის. ახლა მე შემიძლია ხარ არის ამ ისე დრო, მაგრამ მე მაგ ისე არგუმენტები რომ ჯერთი ეს რუსული პოლიტიკა მე-19 საუკუნიდან მოდიოდა ხო და აყავდა ებატონესი და კოლონიზაციის არც ერიდებოდნენ რუსები ამას კოლონიზატორულ პოლიტიკას არქმევდნენ მეფის რუსეთი მე არც საბჭოთა კავშირმა არ უარყო ოღონდ ფორმა შეუცვალა არა ფორმა შეუცვალა პირიქით უფრო გაამძაფრა ოღონდ დაარქვა მეფის რუსეთის კოლონიზატორული პოლიტიკა თვითონ თვითონ არისო და ავტონომიური რესპუბლიკა და ხო თლიანად ვიძახი მე ეს პროცეს საქართველოს კოლონიზაციას თლიანად და ამიტომ ეს მაგათი ის იყო აფხაზებს და საქართველოს გათიშვა და ძალიან ბევრი რამ ამის დრო არ არის რა და შორის ერთ რამეს ვიტყვი რომ აფხაზეთიც ისეთი უხეში ძალით და ისეთი ბრძოლით დაიპყრო რუსეთმა როგორც დანარჩენი საქართველო მე-19 საუკუნეში და იქ არის უამრავი მაგალითი იმისა ისტორიული ფაქტები, როდესაც აჯანყება იყო აფხაზების ამ რუსული ჩეკმის წინააღმდეგ და რუსები ამას ძალით აღშობდნენ, ქართველები სამეგრელოდან, იმერეთიდან, გურიდან მიდიოდნენ და ეხმარებოდნენ. და პირიქით, როდესაც აქიც ფეთქებდა აფხაზები ჩამოდიოდნენ და ჩვენ გვეხმარებოდნენ. ასე რომ ერთმანეთთან ბრძოლით კი არ არის ეს აღწერილი ეს პერიოდი. ერთობლივი ბრძოლით იმ დამპყრობლის წინააღმდეგ. ეს უდავო ეს ისტორიული ფაქტები. ამას სულ აკეთებდნენ ამას რუსები და მერე მე-20 საუკუნეშიც ეს დიდი წარმატებით გააკეთეს. სულ ქონდათ ეს, აი ჩვენ აფხაზებს მოგიქცევთ ჩვენ ამას. არ იყო მოლაპარაკების რესურსი მაგალითად რომ ანუ მიუხედავად რუსების აქტივობისა აფხაზებთან დავლაგებულიყავით. არა, აფხაზებთან დალაგება დღესაც შეუძლებელია რუსების გარეშე სამწუხაროდ. ჩემი აზრით სამწუხარო რეალობა ასეთი იმდენად დიდია ახლა იმათი გავლენა იქ რომ რა თქმა უნდა მუშაობა შეიძლება აუცილებელია ეს პირდაპირი დიალოგები მე ამას ყოველთვის აღნიშნავდი და აი რაც მე გითხარით ახლა რომ აფხაზეთი და საქართველო აფხაზები და ქართველები ყოველთვის ერთად და ძმები ვიყავით და მესამე ძალას ნუ აძლევთ შესაძლებლობას რომ ჩვენ ზარბაზნე ხორცად გამოგვიყენოს ეს მათ შეგნებაში დღესაც მაღლა არის. ეს უნდა გაგვივდეს და ეს უნდა დაინახოს და რა თქმა უნდა ამას ფონის შექმნისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ ეს მომწიფდება რუსები ასე იოლად ვერ გააკეთებენ ვერაფერს. ამიტომ მე ვფიქრობ რომ აი საერთაშორისო
მხარდაჭერასთან არა ალტერნატივად იმისი, არამედ ჩვენი ევროპელი თუ ამერიკელი პარტნიორების მოქმედებების სინქრონულად ჩვენ აუცილებლად უნდა და შეთანხმებულად აუცილებლად უნდა პირდაპირ დიალოგი ქონდეს. გამორიცხული ეს სხვანაირად. მე სხვაგვარად არ მიმაჩნია ახლა თქვა რაღაცა ხდება და მე დავაყენე საკითხი იმაში კაეროში. მე დავაყენე საკითხი ჟენევაში, ნუ მერე რა რო დააყენე საკითხი. ჩვენ ჩავაყენეთ საქმის კურსში, ნუ მერე რა. ეს მოდის და მოდის კიდე უფრო აძლიერებს ამას. აი ხო ხედავთ იმათ თვითონაც თქვეს ახლა რაღაცა გამოხატეს რომ ჩვენ გვინდა. ნუ თვითონაც შეექმნათ რთული პირობები, მაგრამ მე მგონია ახლა ისეთ რამეს გეტყვი შეიძლება და ამეთ ახმო შეიძლება არა. აი ეს რაც ახლა თქვეს რომ ჩვენ გვინდა ურთიერთობა ქართველებთან პირდაპირ დიალოგი ნებისმიერ ფორმატში ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი დამოუკიდებელ ფორმატში ეს რუსების გარეშე არ იქნებოდა ნათქვამი. ეტო აბსოლუტურად შეუძლებელია და გამორიცხულად მიმაჩნია მე რომ რუსები ნორმალურად თვლიდნენ აი ამ ვითარებას რაც დღეს არის. მათ მაქსიმალური გააკეთეს პოლიტიკური ასე ვთქვათ მოლაპარაკებების ფასი ძალიან მაღლა აწიეს, ჯარი ჩააყენეს, აი ეს იყო 2008 წლის ძალიან ცუდი ძიმე შედეგები, ჯარი ჩააყენეს, თავენტი ბაზები გაიმაგრეს, როცა ჩვენ გაღვანილი ყავდა პრაქტიკულად ყველა ბაზა, ხო? აი ჩააყენეს იქა და აი მოხდა ისე რომ ეხლა რასაც უნდა თემას აკეთებენ რუსები, მაგრამ ეს რა პრობლემა ხომ არ არის მოგვარებული? საქართველოში ხო ამას არავინ შეეგუება. კონფლიქტი ხო არ მოგვარდა? კონფლიქტი არ მოგვარდა, არც ნოეს და არ იღებს ამ მოცემულობას, რასაც ეს გვასაღებს საერთაშორისო თანამეგობრობა 2-3 რაღაცა ძალით რო ყავდა დაპყრობილი ისეთ ქვეყნის გარდა არამენ არ აღიარა, ხო? მე არ მინდა თქვა ხა მე-7 მესამე ხარისხოვანი არავის არ მინდა ვაკადრო, მაგრამ და თქვა გაერო საერთაშორისო ორგანიზაცია არავინ. ესე კონფლიქტი მოუგვარებელია, ხო? არაწყობს ასეთი არეული საქართველო რუსეთს საბოლოო ჯამში. მე ყოველთვის ვამბობდი ამას, რომ საქართველოს შეიძლება ჭირდება რუსეთი, მაგრამ რუსეთს არანაკლებად ჭირდება საქართველო. და ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ. ჩვენ ეს უნდა, მით უმეტეს ჩვენ ვიცით რა გვინდა. ჩვენ უპირატესობა ეს არის, ჩვენ ვიცით რა გვინდა. ჩვენ გვინდა ჩვენი ტერიტორია, სხვა არაფერი არ გვინდა. ჩვენ დღეს საბედნიეროდ გვინდა რომ დემოკრატიული ქვეყანა ვიყოთ, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა გქონდეს, ხო? ადამიანის უფლებები იყოს დაცული და ჩვენი ეროვნული სახელმწიფო გქონდეს. აი ეს გვინდა. აბა მითხარით რუსეთს რა უნდა? არ ვიცით. აი მისი ასე ვთქვათ, არის ევრაზიული რაღაცა სახელმწიფო შექმნა და არ უნდა რომ ჩვენ იყოს წარმატებული ერთი რაც ისეთი ეგარი. თავიდან გამომდინარეობს, შეიძლება უნდოდეს, მაგრამ ეგ არ არის მთავარი ჩემიაც და იყურეთ მათ რა უნდათ? მათ უნდათ რომ ესენი იყვნენ ჰეგემონები ევრაზიულ სივრცეზე. ეს დამპყრობლური რაღაცა, მაგრამ აბა ერთი დავსვით. ბარემ აგას გავაგრძელებ, თქვენ როგორც რუსეთში ელჩი საქართველოსი, ბარემ აი ეს კონტექსტიც ამიხსენით, რუსეთს მართლა რა უნდა რუსეთს? და მაგას გეუბნებით რომ, მაგას გეუბნებით რუსეთმა საქართველოსგან რა უნდა კერა, თავისთავისგან რა უნდა ის არის? მე რომ მკითხო დღეს ასეთ ვითარება. მაშინ რა უნდა როცა ელაპარაკებოდი? გეტყვით. დაპყრობა, მეტი არაფერი. ეხლა უყურეთ მათ ოღონ სხვადასხვანაირი მიდგომა ამ საკითხისადმიც. აი მათ უნდა და სწორედ 90-იან წლებში წამოვიდა ასეთი, რომ აი ასეთი თეორია შპენგლერმა გააჟღერა თავის დროზე, მე აგერ ჰარვარდის უნივერსიტეტშიც იყო ეს 90-იან წლებში, რომ აი დასავლეთი კვდება. დასავლეთი ეს დასავლეთი ცივილიზაცია მთლიანად ეს უკვე კვდება და ჩვენ ახალგაზრდა ერი ვართ და ჩვენი დრო დგება. აი რუსეთი მართლა ახალგაზრდა ერია, ხო? ხო და ამიტომ ჩვენ უნდა ვიღოთ, წამოვიდე და აი დანილევსკის ადრე ქონდა და სხვებს ასეთი ძველი თეორიებია, მე-19 საუკუნის ბოლოს თეორიები, 20 საუკუნის. აი ეს გააცოცხლეს. სხვადასხვას ვინ გააკეთა ეცეთ ეს კომუნისტებმა? კომ მე ვიცნობდი იმ ადამიანებს, ურთიერთობა მქონდა, ვინც ეს თეორიები შექმნა, ეს ერთი. სხვადასხვას ის ჰარვარდში მუშაობდა პროფესორად რუსი. და უყურეთ ეს გააცოცხლეს ეს და ჩვენ უნდა ვიყოთ ჰეგემონები. ახლა მე რო უსვამ კითხვას, მე ძალიან ბევრი საუბარი მქონია მათ ასე ვთქვათ ამ ცენტრებთან, ამ მათ ასე ვთქვათ სტრატეგიულ ცენტრებთან.
მათ ლიდერებთან და ასე შემდეგ, რომ მე დამისვენ. ა თვითონ ამასთან ვინც ეს მოიგონა, აი რას ნიშნავს გინდათ ჰეგემონი? ჯერერთი რას ნიშნავს ევრაზიის კონდა? რას საზღურებში გინდათ? შეიძლება საზღვარი არ ქონდეს, ეს არ ვიცი. და რა მიზნის მისაღწევად? ჩვენ რუსები მაგრა ვიყოთ, იმპერია ვიყოთ. მეტი არა, ახლა მე როგორი გინდა ეს იყოს, ხო? როგორი მეთოდებით გინდა? არაფერი ეს მათ განსაზღვრული არ აქვს დამინჯერეთ. ხანიკით მიდიან, ხანაკით მოდიან, მაგრამ აი როგორი უნდა ახლა მე თუ ვინმეს მოწოდოს. ეგეთი ხო იყოს საბჭოთა კავშირში? მე არ იყო ეგეთიც. მე თუ ვინმეს იქ მაინც განსაზღვრული იყო. საბჭოთა კავშირს არ ქონდა ესეთი სხვა ისინი. ეხლა იქ ვინ არის სამხედრო ძალით იყო და ნუ კაფეო იყო ეს კაცი ამას ამბობდა. ეხლა მე თუ ვინმე მეტყვის რომ მოწონს ის რაც რუსეთში ხდება, მე ეჩ შევიტან მინიმუმ ის გულწრფელობაში, ხო? ეხლა როგორ შეიძლება ეს მოგწონდეს რაც რუსეთში ხდება, ხო? და უპირისპირდა მთელ მსოფლიოს. კვადრატულ კილომეტრზე, ასე ფიგურალურად ვამბობ ხოლმე, არის მენდელეევის სისტემის ყველა ელემენტი. იმდენად დიდი ქვეყანა. შეიძლება ასეთ გაჭირვებაში ცხოვრობდეს ეს ქვეყანა? აბა გავიდეს ვინმე და ნახოს. თავისუფლება აკლიათ. არაფერი არ აქვს, თავი ვერ მოაბეს, ვერ მართავენ. იმიტომ რომ საერთოდ ორიენტაცია ამისკენ არ არის. ეს არის მთავარი. თავისუფლებაც აკლია და ყველაფერი ამ თავარი მიზეზის გამო. აი ჩვენ რა გვინდოდა მაშინ რუსეთისგან? რაზე ველაპარაკებდით? ჩვენ რუსეთს ველაპარაკებოდით ეთრამეს. აი ეს გვინდა, ჩვენ ეს ვართ, აი რაც ახლა მე თქვენ ჩამოგითვალეთ. აი ეს გვინდა დამოუკიდებლობა, სახელმწიფო ჩვენი. ჩვენ გვინდა აი ასეთი სახელმწიფო, დემოკრატიული, ასეთი რაც მე ჩავ საბაზრო ეკონომიკაზე დასალური ღირებულებების მატარებელი, იმიტომ რომ ამას ჩვენ არ სვალავდით, მე ყოველთვის ამას პირდაპირ ვეუბნებოდი, იმიტომ რომ ჩემთვის დასალური ღირებულებები არ არის გეოგრაფიული ცნება. დასალური ღირებულებებია ის ღირებულებები, რომელმაც ახლა თავი მოიყარა დასალურში და იმაში ჩვენი დიდი წვლილიც არის ისტორიულად, ხო? ჩვენ შევიტანეთ იქ წვლილი. ამიტომ ეს არის ჩემთვის და ხა მე თუ იმ მომენტს რუსული ღირებულებები და ჩtildeo ღირებულებები რა არის? დავეთახები. არ არის ალტერნატივა, არ არის. აბა დაუკვირდით. მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. პოლიტიკური მიზნები და დაპყრობა ეს არ არის ღირებულება, ხო? აი ჩtildeo ღირებულებები მითხრან. დასალური ღირებულები აგერ არის მოიყარა თავი. კი ბატონო, აღმოსალური ღირებულებებიც არის, არსებობს ეს ვიცი თქვა, მაგრამ ჩtildeo ღირებულებები ჩემთვის ცოტა უცნობია. და აი იქ დასალურში ამან მოიყარა. ჩვენ თავისთავად თვითყოფადი კულტურის ქვეყანა ვართ, ხო? ჩვენ დასალური ჩვენთვის ხოცე და გავამდიდრე და ასევე აღმოსავლეთ რატომ? იმიტომ რომ თვითყოფადობა შევიდნენ, იმიტომ რომ უძველესი კულტურის ქვეყანა ვართ. უძველესი იმაძე ადრინდელი ერთისას და მეორესაც. ხო და ახლა ეს ისეთ ჭეშმარიტებებს გეუბნებით, ისეთ ცნობილია, მაგრამ სიტყვა მოიტანა. ერთ უცნაურ საკითხზე მე აი ახლა ვიკითხე დავამთავრებ ის რომ აი ამიტომ ჩვენ ამას ველაპარაკებოდით, ჩვენ ეს გვინდა, მაგრამ თქვენთან გვინდა კეთილმეზობლური ურთიერთობა. თქვენ ჩვენ გცნობთ, ვიყოთ მეზობლურ ურთიერთობა. დაახლოებით ერეკლეს რაც უნდა. და რას პასუხობდნენ ამაზე? კი, აბა როგორ არა? გულწრფელები იყვნენ. როგორ შეიძლება გულწრფელები ყოფილიყო? ერთი ვიღაცა გულწრფელი იყო და სამი გულწრფელი არიყო. ახლა რუსეთი ერთნაირი არ არის, ესეც აი როგორც ამერიკაზე ახლა შეიძლება ამერიკა ერთნაირი იყოს. ნახეთ, თავზე დაახია ეგერ პარლამენტის თავმჯდომარემ იმას პრეზიდენტს მისი გამოსვლა, ხო? აი პირდაპირ მნიშვნელობით, ხო? იქაც რამდენი აზრია და ახლა ეს არაკლებს. ბატონო? არც ეს არაკლებს და დაძაბულობა კიდე ბევრი სხვა ძალა და ახლა რუსეთი როგორ შეიძლება ერთნაირი იყოს? ბევრნაირია ეს რუსეთი და აი საბოლოო ჯამში არის ახლა აი ტოტალიტარული რუსეთი ჩექმის და აი სპეც სამსახური და არის დაგიპყრობ თუ მოგერევი? აი ეს არის და ეს არის უდესი სიმცდარე. ასე უყურებს თემსოფლოს და იმის მაგივრად რომ ევროკავშირი უნდა დეს თავისი ეკონომიკით თუ უნდა ილიდეროს, შემოვიდეს, აი ეს არ უნდა. ეს უფრო ადვილია ჩვენებენ და ეს მართლა უფრო ადვილია. სინამდვილეში ქვეყანას ანგრევს. ეხლა მე რომ ვკითხოთ, ის პოლიტიკა, რასაც პუტინი ეწევა რუსეთში, უპირველეს ყოვლისა რუსეთისთვის დამაზიანებელია. რაც დრო გადის, ამას კიდე უფრო დაინახავს რუსეთი და ძიმე შედეგები იქნება რუსეთისთვის. ჩვენ აი ეს გვინდოდა, ვიყოთ ერთად. ერთი რამეც უთხარით ჩვენ მაგას, რომ კი ბატონო, შეიძლება სტრატეგიული პარტნიორებიც კი ვიყოთ. მე გავაჟღერ ეს. რაში? ხო მეტყოდა სტრატეგიული, კითხვა რაში სტრატეგიული პარტნიორი? ტერიტორიული მთლიანობის დაცვაში.
ჩვენი თუ ჩვენი ჩვენი და იმათაც აქვს ეს ინტერესები ხო ტერიტორიული მთლიანობის დაცვა ყველა ქვეყანას აქვს აი ჩემი ტერიტორიული მთლიანობა აი ეს არის ჩემი სტრატეგიული ინტერესი შენი არის გიბატონო დაიცავე ჩემი არის აი ეს აი ამაში სხვაში არაფერში სტრატეგიული ნატოსკენ და აი ევროპისკენ სტრაფვაზე მართლობელი როგორი ხო მაშინ ნატოსკენ სტრაფვაზე ასეთი აქცენტი არ კეთებოდა თუმცა ეს ყოველთვის ну, არისო რეალური და აი მაგალითად ელცინის დროს იქ პრიმაკოვი და ესენი რო იყვნენ 90-იან წლებში, ისინი პირდაპირ ჩემთვის არაერთხელ უთქვამს ელცინსაც და ამ პრიმაკოვსაც რომ აი ევროკავშირი კი ბატონო. ევროკავშირში კი ბატონო, ჩვენ წინააღმდეგი არა ვარ, ჩვენ ციქავარ იყავით. აი ნატო სასურველი არ არის. აი ასეთი ის იყო. მე ისე შეიცვალა რუსეთში ეს დამოკიდებულება რომ უკრაინაში რატო დაიწყო ომი? ევროკავშირში არ გაუშვეს უკრაინა. მეტი სხვა რამე იყო. რა მოხდებოდა ევროკავშირში წასულიყო და რაღაც ჩვენაი ასოცი არა აი ეს ჩაკეტეს. ესე იგი დიამეტრალურად გაუარესებისკენ დიამეტრალურად უფრო ესეთი როგორ გითხრა დიქტატურობისკენ წავიდა საქმე ხო ეს ესეთ სპეც მეთოდებით ჩვენთანაც იგივე მეთოდებით ცდილობდა და არ მოიტანს ეს შეხს. მე ხშირად ვინახავს თქვენი გვარები საკუთრების რეფორმასთან და პრივატიზაციასთან დაკავშირებულ ნორმატიულ აქტებზე, თქვენი ხელმოწერილი დოკუმენტები. რაც მაფიქრებინო იმას, რომ თქვენ ჩართული ყავით პრივატიზაციის პროცესშიც და სახელმწიფო ქონების განსახელმწიფოებრიობის პროცესშიც. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, თქვენ თუ დღეს ამ ქვეყანას წარმოადგენთ, მიუხედავად კარგად გაკეთდა თუ ცუდად გაკეთდა, არ ქვეყანა რა ქვეყანაც ვართ იმას წარმოადგენთ იმის გამო, რომ თავის დროზე სახელმწიფომ რაღაც ქონებები დათმო და ადამიანებს სუნთქვის საშუალება მიეცათ. მაშინ როგორ წარმოგედგინათ ქვეყნის განვითარება ამ თვალსაზრისით და სიტყვაზე რა იყო მოტივატორი იმისი, რომ სახელმწიფო ქონებების გაცემა და საკუთრების რეფორმა დაიწყო? პირადად ჩემთვის იყო ის, რომ ჩემი წმენა ახლაც იგივეა, რომ ჯადოსნური ძალა აქვს კერძო საკუთრებას. ჯადოსნური ძალა აქვს საბაზრო, ძალიან უნდა შეეცადოს მთავრობა, რომ ხელი შეუშალოს, ხელი შეუწყოს, ხელი შეუშალოს, მაგრამ მაინც ვერ გააჩერებს კერძო ინიციატივებს და კერძო საკუთრებას. მე ახლა რო ვადრი რა მოხდა 30 რა იყო 30 წლის წინ და რა არის დღეს, ახლა ზოგჯერ ამბობენ, რომ ეს არ არის სწორი. აბსოლუტურად სხვა ქვეყანაში ვცხოვრობ. ხო, მატერიალურადაც ყველანაირად აი ნახეთ რა, აბსოლუტურად სხვა არის. ამას არ მივაწერ მე არც ერთი იმის ხელისუფლების დამსახურებას, იმ ხელისუფლებისასაც კი, რომელშიც მე თვითონ ვიყავი, ხო, ახლა პრემიერ-მინისტრი ვიყავი. არა. ეს არის პირველ რიგში თვისება კერძო საკუთრების და საბაზრო ეკონომიკის. აი ამის ირწმენა. მაშინ მქონდა, ახლა არ შეიძლება ბანკები იყოს მარტო სახელმწიფო ბანკები, ეს თავარია, ხო? ჩვენ აქედან დავიწყეთ ამ ბანკებით. მე მახსოვს, აქ ჩამოვიდა 94 წლის დასაწყისი იყო 93 წლის ბოლო ბეიკერი. ჯეიმს ბეიკერი, იცით ეს ადრე საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ანუ სახელმწიფო მდივანი და ჩამოვიდა და 3-4 დღე მე ვახტი მას. და ეს მეუნება ბეიკერი, რომ ის შევარდნაძესთან მეგობრობდა და ძალიან გულშემატკივრობდა საქართველოს. ის დიდი ბიზნესმენიც არის და მან მითხრა, რომ აი თქვენო როდის შეძლებთო, იციო, გამოსვლას ამ ეკონომიკური მდგომარეობიდანო, რაც მალე მოახდენთო ბანკების რესტრუქტურიზაციას და განკერძოებას. და მე მაშინ ვთხარი რამოდენიმე ბანკი და გავუკვირდა და გავუხარდა. ჩვენ დავიწყეთ 92 წლის ბოლოს პირველი ბანკი მართალი გითხრათ, კარგი გაგებით ლობისტი მე ვიყავი ამისი და შევძელით ამ ბანკის შექმნა და მე 94 წლის ბოლოს 95 წელს უკვე ჩვენ მე მგონი 58 თუ რაღაცა თელ საბანკო სისტემა ქონდა შექმნილი. ერთადერთი დარჩა ეროვნული ბანკი, რაც აბსოლუტურად ნორმალურია, ხო, ყველა ქვეყანაში. დანარჩენი სულ ყველა ეს იყო უდიდესი, მე რომ გითხოთ, ყველაზე დიდი რეფორმა აი ეს. ამან მოგცა მე შესაძლებლობა თქვათ იმ ჩვენი ფულადი ერთეული შემოტანის. ეს ძალიან დიდი რეფორმა იყო, ხომ ეს? ჩვენი ფულადი ერთეული გავიჩინე და ასე და ასე ნელ-ნელა მე. თუმცა მაგით გავაღარიბეთ მოსახლეობას, კუპონს გულისხმობ. არა, კუპონი არ იყო ფული.
ნუ გუნი ლარი იყო კაცო არა კუპონი რა ფული ნუ ფორმალურად რაღაცა დაუძახ მაგრამ ხო ქონდა ფულისთვისები არა არა ფულისთვისები არ ნუ არა გაბონდა და არც ქონდა თესებები და იმის წინააღმდეგი ბევრი ხო რა ბევრი დაუბეჭდეთ ბატონო იმიტომ ხო რა რო ბევრი დაუბეჭდეთ რა გითხათ იცი ხა ამის სიღრმეებში არ მინდა წავიდე მე ვფიქრობ თავიდანვე არასწორი იდეა იყო ხა ნუ მომხრეები იცით რა მაინტერესებს აი იმ პერიოდში ხო არ ყოფილა ესეთი იდეა რომ კომუნისტებმა რო ქონება წაგვართვეს ქართულ ხალხს ბოლშევიკებმა კომუნობის საკუთრებას რო აქციეს და ამ შემდეგ ეგრო რომელიც იყო ადამიანების საკუთრება რეალურად პრივატიზაციის პროცესში რესტიტუციის საკითხი ხო არ დამდგარა როდესმე რა თბილისში განხორციელდა რა იყო ყველა ბინა რო გამოპრივატიზაც ჩვენ და ვაჩუქეთე ეგ ძალიან სწორი ნაბიჯი იყო თავისთავად ცხადია უბრალოდ ეს არ ყოფილა რესტიტუციის იყო სადაც ცხოვრობდნენ ადამიანები მიწები რო დაურიგდათ ეს რა იყო გადავახდევინეთ რამე ამ მიწ კერძო საქართველოს შეواد. არა, მე გულშემატკივარი ვარ მაგ რეფორმის მინახავს ხოთაშორის საჯარო რეჟიმში მუშაობდის შესაბამისად ზუსტად ვიცი მაგ დროს აკეთდებოდა. უბრალოდ ამაინტერესებს დახოვისტურიზაციის აბარა. 15% გასვლით. ბანკები რო გადაეცეთ აქციონერებს აბარა. უფრო მეტი რატო არ გადაეცეთ? იცით რა არის? უფრო მეტი არ გადაეცეთ, იმიტომ რომ 20% გასვლით საბაზრო 80% ნუ ბუნებრივია, ეხლაც არ ვიცი რამდენი პროცენტია, მაგრამ ეს სრულად ბუნებრივია. ჩემი აზრით, იმიტომ რომ ყველაფერი, ყველა ეკონომიკური რეფორმა უნდა განხორციელდეს შესაბამისად განვითარების დონის. არ შეიძლება შენ მაქსიმალურიდან დაიწყო, აი თქვა ჩვენ ვიდგეთ აი შეხედეთ იმ ქვედა იმაზე დემოკრატიის ან განვითარების დონით და მოვითხოვოთ იმ ის პლანკაზე და თას არ გამოთამას არ გამოდის კედელს რას უშვი დღეს ეთანხმებით სახელმწიფო ქონების პრივატიზაციას რომელიც 80%-ია დაახლოებით გააჩნია ეს იყოს იგივე ადგილას ჩატარებდით იგივე რეფორმას არა მე ასეთი აზრი მქონდა მაშინაც ახლაც ასეთი აზრი მაქვს რომ აი რაღაც ძირითად სტრატეგიულ იმგენს არ გავასხვისებთ არ გავასო არის რაღაცები რისი გასწორება აი ეს გასაგებია უბრალოდ ჩვეულებრივი ამ ჩვეულებრივი ის საკუთრებები რომლებიც წართვეს ადამიანს ახლა არ გულისხმობ უნდა გაასხვისო ისეთი რამ რაშიც დარწმუნებული იქნები რომ ის უკეთესად იმუშავებს აი ეს არის თავი ჩემთვის პირობა რომ იმას კერძო ხელი უკეთ მოულის იმის იმოვლა რაც სახელმწიფოში აი ეს უნდა შეადარო თუ სახელმწიფოს ამის თავი აქვს და მოულის ხო მაშინ მოუაროს თორე რომელი უკეთესი მომულელია კერძო ბევრად უფრო კერძო ბევრად გააჩნია რისი ამ ახლა როგორ შეიძლება სახელმწიფო ვაჭრობას მიხედოს გამურიცხულია ხო აბა ვერ იქნება რაღაცაში როგორ შეიძლება ყოფაცხოვრების საყოფაცხოვრებო მომსახურების სფეროს მიხედოს ხო ხა საპაკანებო ტაქსებს მიხედოს არ არის ეს ფუნქცია სახელმწიფოსი და არ შეიძლება ამას აი უნდა მიუშვა აი ამისთან და რამე ბანკები გითხარით ბანკები უნდა იყვნენ იმოქმედონ იტრიალონ იბზრიალონ უმაღლესი სასწავლებლებიც მე ვერაფერს უცხო ხდები რომ გახდა რა თქმა უნდა მაშინ დარწმუნებული ვიყავით ჩვენ აფეთქდა ეს ამ წამოდი მე ვფიქრობ ეგეც სწორი ნაბიჯი იყო რა თქმა უნდა მისი მერე აკრძალვა და მერე რა თქმა უნდა და საბაზრო ეკონომიკა გარდამავალი პერიოდები აქვს და ის დაიხვეწება და იქ ბაზარი ამას თვითონ არეგულირებს მაგრამ ისეთი რამე რასაც ბაზარი უცბად ვერ დაარეგულირებს აი იქ უკვე სახელმწიფომ უნდა მართოს საერთოდ ამაზე მთელი დავა კენსიანელობა და ეს ხო ეგ შესაძლებელია დღეს თქვენ კარგად იცით იდეოლოგიებში რამდენი იდეოლოგია არ შეგობს ერთი მაინც ესეთი არსებითი ერთი განსხვავებაა აი რაზე ვერთაფრთებიან სხვადასხვა იდეოლოგიები ეს მრავალფეროვანი ეს არის უნდა ჩაერიოს თუ არა ეკონომიკაში სახელმწიფო და თუ უნდა ჩაერიოს რადოსით ანუ რადოზით გჯერა თავისუფლების ასეთ შეიძლება იგივე კითხო თქვა. Ну, შეიძლება ასეთ ინტერპრეტაციაც მიცეთ ამას, რა თქმა უნდა, მაგრამ ლიბერტარიანები ასეთი კითხვა. კი ბატონო, ლიბერტარიანების დამოკიდებულება კიდე სულ სხვა არის და კიდე უფრო ესეთი. აა, ბოლოს წინა კითხვამდე დაგისვათ. დაბრუნებულ შევარდნაძეზე მინდა კითხოთ, რა უნდა და დაბრუნებულ შევარდნაძეს მეორე ჯერ დაბრუნებულს ან 90-იან წლებში, რა გამოუვიდა და რა არ გამოუვიდა თქვენი აზრით? პირველი რაც გამოუვიდა სტაბილიზაცია. მოხდა ასეთი რამ, რომ სამოქალაქო ომი დასრულდა. მოხდა ის, რომ აი ძალიან დიდი მნიშვნელობის იყო ის, რომ სხვადასხვა ჩემი აზრიც იყო, მაგრამ ის იყო ინიციატორი, რომ მრავალ პარტიული პარლამენტი შეიქმნა. ქუჩაში მყოფი ძალები მოხერხდა, რომ შესულიყვნენ პარლამენტში.
ორ კაციანი პარტიაც კი პარლამენტში იყო წარმოდგენილი. კი, მე ვფიქრობ, ეს ყველაზე კაი პარლამენტი იყო. ჩვენ კანონი მივიღეთ ასეთი. ჯოჯოხეთი გამოვიარეთ. აი ჯოჯოხეთი იყო, მაგრამ გაუძლო ამას, აი ეს მოთმინება ქონდა შევარდანაძეს. და დარეგული კონსტიტუცია მიიღო. აი ეს მეთოდი დაიწყო. აბსოლუტურად სწორი იყო და გამოუვიდა დასავლეთის კერძო ორიენტაცია. რამაც ძალიან გააღიზიანა რუსეთი, მაგრამ ნუ რასიზამ. მაინც ბევრი რამ გავაკეთეთ. გამოუვიდა ეს ეკონომიკური ისინი, ხო უყურეთ, მე არ ვარ მომხრე რომ ეძახით ავაცახსენებელი 90-იანი წლები. კატეგორიული წინააღმდეგი ვარ ამისი. ახლა მოდით გავიხსენოთ ჩვენ 18-21 წლები, ხო ვიცით? ომი იყო, საშინელეობები იყო, ხო? უმშევრობა, ეპიდემიები, შიმშილი, უამრავი სირთულე იყო, ხო? და ჩვენ მაინც ვიხსენებთ ამას, როგორც ესეთი ამაღელვებელი დამოუკიდებლობა მივიღეთ. აი ჩვენთვის არის ძვირფასი წლები, ხო? აბა 90-იან წლებს რატო ვეძახით ჩვენ იმას ავაცახსენებელს? მარტო იმიტომ რომ დენი და შუქი არისო. ანდა საიდან უნდა ყოფილიყო ეს დენი და შუქი? მე კიდე ერთი დადებითი მაქვს 90-იან წლებისთვის. ჩემთვის 90-იან წლები დადებითად ასოცირდება იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თუ სადმე დავანგრიეთ საბჭოთა კავშირი ჩვენს ტვინებში. კი 90-იანში. იყო 90-იან წლებში. როცა სისტემები მეტი დავკარგეთ. რატომ? აი ამ ინსტიტუტები, მაშინ შეიქმნეს ინსტიტუტები, ხო? აი პირველი ფული მაშინ ქართული, აი ატრიბუტები დამოუკიდებელი სახელმწიფოს ხო ესენია რაღაც ძირითადი, ხო? აი ეს არის სწორედ საბანკოსი, ეს არის ფულის ერთეული, როგორ ეკონომიკურ სისტემას აგებ და თავისუფალი ეკონომიკური სისტემა დაეწყო. შემდგომ საერთაშორისოს თუ გავხედავთ, ხო, საერთაშორისო ურთიერთობების იდგა საკითხი ესე, ვის ვჭირდებით და რით ვჭირდებით საქართველოს, ხო? სოფლიოში როგორ ჩავეწეროთ, როგორ ვიყოთ პარტნიორი. და აი მაშინ მოიძებნა სწორედ რომ აი ეს ევრაზიის დერეფანი და გამოვიყენოთ ის, რის გამო ჩვენ ბევრი უბედურება ქონია და გვექნება და გვაქვს და რის გამოც ბედნიერებას ქონია და გვექნება და უნდა გვაქვს, ხო? ეს არის ჩვენი გეოგრაფია და ჩვენი აი გეოსტრატეგიული რაღაცა. აი ეს ევრაზიის დერეფანი. ეს გამოგვივიდა და 97 წელს მამალიევმა მითხრა, რომ ჩვენ არა გვაქვს ასეთი აი ტერმინალი, როგორც ჩვენ სუფსაში ავაშენეთ თანამედროვე ტექნოლოგიით. 97 წელს აშენდა სუფსის ტერმინალი. რამაც მეორე ბაქო ჯეიხანი და ესენი ამის შესაძლებლობა მოგცა, ხო? და უამრავი რამ ჩვენ ევროკავშირში შევედით, ხო? ევროსაბჭოს წევრები გავხდით, მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრები გავხდით, რუსეთი აგერ ახლა მიიღეს და მე მქონდა ბედნიერება, მე მოვაწერე ამას ხელი ჟენევაში 99 წელს ჩვენ გაწევრიანებას საქართველოს ხელთან მე ვაწერხალს. უამრავი რამ ასეთი იყო. ჩვენ თანამეგობრობაში ჩავეწერეთ, მეგობრები გავეჩინეთ და აბსოლუტურად კაფეო ევროპული ავირჩიეთ. ეხლა თუ აიღებთ კიდევ თქვათ იმას რა არის საზღურები შენი, ხო? ახლა ავიწყდებათ და ხუთი ბაზა ედგა საქართველოში. რუსული ხუთი ბაზა ედგა. თბილისის, აი ვაზიანს რო ეძახდით, გუდაუთა, აჭარა და ახალქალაქი. და მეხუთე იყო, რომელიც ამ 4-ს აღემატებოდა რაოდენობრივათას და აღჭურვილობდა წეს იყო მთელი ჯარის სახეობა, სასაზღვრო ჯარი. რუსული. და რატომ იყო ასეთი ძლიერი გამაგრებული? ერთადერთი საზღვარი ჯერ კიდე საბჭოთა კავშირში ნატოსთან ეს იყო. ხო და აი ჩვენ ამ ჯარის გაყვანა მოახერხეთ. წარმოიდგინეთ 97 წელს მე შალოთ ვიღებდი ამაში მონაწილეობას და პრაქტიკულად მე და რამოდენიმე კაც მიყვავდა ეს პროცესი. რატო დათმეს რუსებმა? დავაი მოხერხდა. დავათმობინეთ და წავ გავიდნენ. გავიდნენ და 98 წელს უკვე პირველი ესენი და აი სხვადასხვაშორის აი ვალერი იყო ძალიან დიდი წვლილი აქვს მას შეტანილი ჩხეიძე აი ამ პირველი საზღვრის და ამერიკელები დაგვეხონ. მე მაგალითად ორჯერ ვარ მარტო ვაშინგტონში ჩაფრენილი იმისთვის რომ ხან 80 მილიონი ხან 100 მილიონი და აი ინფრასტრუქტურა უნდა საზღვარს ესე ხო არის. მაგრამ დღეს ჩვენ ვიცავთ ჩვენ საზღვარს, ხო? ეს რატომ ყოთ არც გაზის ფასი მომატებულა. გაძვირებულა, ხო? არც დეპორტირება მოუხდენიათ ქართველებს და არაფერი. ესე იგი ამიტომ რაღაცები შეიძლება სახელმწიფოთა შორის ურთიერთობების დონეზე მოწესრიგდეს. მერე 99 წელს მოეწერა სამიძე ხელი, ხო? სტამბოლის. დიახ. და იმ 4 ბაზის შესახებ. ორი აქედან უკვე გავიდა ის სანამ მემთავრობაში ვიყავ.
ვაზიანიც გავიდა და გუდაუთის ბაზა. ყველაზე მძიმე რომ ის აფხაზეთში დაგვამარცხა და მე ორჯერ ვარ ჩაფრენილი გუდაუთაში. Ну, менаха, გავიდნენ თუ არ გავიდნენ? უკვე დაცლილი იყო. და ორი ჩვენ მივეცით ნება, რომ ნელ-ნელა გასულიყვნენ 2008 წლამდე, ასე იყო. 2008 წლამდე, არ, მოდი 2009 წლამდე თუ არსებები. 2009 წლამდე თუ 2008, აი ეს მივეცით ჩვენ ვადა. გავიდნენ. ეხლა არ იდგა არც ერთი ჯარის სახეობა. უკვე რუსეთში არც ერთი ბაზა არ იყო. ეს ხო მიღწევა ჯარის ჩამოყალიბება როდის დაიწყო? მე კარგად მახსოვს 99-ში 2000 წელს 98-ში მე მგონი აი ნატოს გაწვნილი დივიზიების აღლუმები აი რესპუბლიკის მოედანზე. არ გახსოვთ? მე მახსოვს ეს. რა მერე შეიქმნა ქართული ჯარი და ნატოსკენ მერე წავედით? არა, როდის გამოაცხადეთ ნატოს კარებს აკაკუნებს შევარდანძემ როდის თქვა ხო? ეს გამოკვეთილი, მე ვფიქრობ ეს უყველაფერი ძალიან დემოკრატიული ინსტიტუტები როდის შემოვიდა არჩევნები. აი პირველი ადგილობრივი არჩევნები ჩატარდა 1998 წელს. მე აი მთავრობაში ახალი მოსული ვიყავი და მე სამ არჩევნება მომიწია ჩემ მთავრობა მოკლე დროში. რა არ გამოვიდა? არ გამოვიდა მაგალითად ისე დამთავრება როგორც გვინდოდა აფხაზეთის. არ გამოვიდა. კორუფციის დამარცხება ბოლომდე არ გამოვიდა. ძალიან რთული იყო, ბევრი რამ გასწორდა, მაგრამ რა მოხდა ეცით მაშინ? აი მოხდა ის, რომ აი ეს ხო იყო, აი როგორი ტრანსპორტ ქუჩაში იყვნენ, როცა ომა ასე იცის, ხო? შეერაღებული ხალხი, ბანდები დათარეშობდნენ. მთელი მაგისტრალები ქონდათ გადაკეტილი. ვინც იარაღი აიღო დიდმა ნაწილმა, რა თქმა უნდა, სამშობლოს დასაცავად გამოიყენა, მაგრამ ბევრმა უგუღმართი საქმისთვის გამოიყენა. მერე მოხდა რომ ბევრი აი ეს ავტომატიანი დადეს ეს ავტომატები და ვერ გაუძლო ამას სახელმწიფომ და ისინი სტრუქტურებში შემოვიდნენ. მე მაშინვე წერდი რომ ავტომატები დადეს და გასტუკები გაიკეთეს მეთქი და თეთრ საყელოს გასტუკიან ბანდიტებს ვარქმევდები მაგას. მოხსენებები მაქვს 98-99-ში გაკეთებული ამას ამ შეფასებებს მაშინვე აკეთებდი. ბევრი მოხდა, აი აქ ვეღარ მოხდა ამათი მოთოკვა და ვერ მოასწარით. მერე 2000 წლიდან ის მოხდა რომ რა ვერ მოხერხდა რომ განვითარება ვერ მოხერხდა. მაშინაც მე გამოდიოდი და ვამბობდი რომ აი სტაგნაციური პროცესები წავედა. ამას ალბათ თავისი მიზეზები ჰქონდა, აქაც რაღაც შიდა პარტიული დაპირისპირებები უდავოდ ძალიან დიდ როლს თამაშობდა, მაგრამ მაინც ალბათ რაღაცა სხვა მიზეზებიც იყო და სტაგნაცია მოხდა პრაქტიკულად. გაიყინა ქვეყანა 2001, 2002 2003-ს აი უკვე სტაგნაცია მოხდა. აი ეს ვერ მოხერხდა. გადახალისება ვერ მოხერხდა და რა თქმა უნდა დიქტატორის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ სახელმწიფო წესრიგი უნდა დამყარდეს. საშემსრულებლო დისციპლინა, აი სახელმწიფო და ეს არის ქაოსი იყო. ეხლა მე მეღიმება რო ეძახიან დემოკრატია. დემოკრატია კი არ იყო, ქაოსი იყო, ყველაფერი ნებადართული იყო. აბა გაანალიზეთ იმ პერიოდის პრესა, ტელევიზია, რასაც უნდა და შევარდანძეზე გამოდიოდნენ და მთელი გადაცემა. ეს წესრიგი მერჩივნა სხვათაშორის, ეგეთი წესრიგი მერჩევნია, როდესაც ეგეთი ქაოსია თუნდაც და თავისუფლების ადგილი მეტირჩება, ვიდრე სისტემატიზებული წესრიგი, რომელიც თავისუფლების ადგილს არტოვებს და ინსტიტუციები არ არსებობს თავისუფლების დასაცავად. კი ბატონო, მაგრამ მე იმით მითხარით სახელმწიფო რაც მე მოაწყო მიხელ სააშვილის სხვათაშორის სახელმწიფო სტრუქტურებში ეს აუცილებელია. რაღაცა დოზით სასამსრულო დისციპლინა თუ არ არის არ შესრულდება და აპარატი ვერ სახელმწიფო ვერ მუშაობს, სტრუქტურა აღმასრულებელი ვერ იმუშავებს, თუ წესრიგი არ არის. აი ეს ვერ მოხერხდა. ჩემი აზრით რა. დღევანდელი გადმოსახედიდან რა მიგაჩნიათ ისეთ შეცდომად, რომელსაც არ გააკეთებდით ან სხვანაირად გააკეთებდით? მე მაინც ასე ვთვლი, თუ ავიღებ საერთაშორისო ან ძირითად თემას, ჩემთვის პირადად ტერიტორიული მთლიანობა. მე ვფიქრობ, რომ აქ დიალოგი გვაკლია. ცდელობა ამ საკითხის მოგვარების გვაკლია და აქ ბევრი, ახლა არ ჩამოთვლი ამას, ბევრი რესურსი გამოყენებელია. ბევრი რესურსი გამოყენებელია. მრავალმხრივი. ორმხრივიც, სამმხრივიც, მრავალმხრივიც ეს ბევრ ამას განაპირობებს შემდგომ. ეს ერთი. მეორე, მე ვფიქრობ, ის არის, რომ ჩვენ მრავლად გვყავს ახლა ახალი სახეები, ეგრეთ წოდებული ძამო და შემოვიდა ახალგაზრდები და ეს
უაღრესად მისასალმებელია და ძალიან კარგია და მიხარია და ბევრი ახალგაზრდა პოლიტიკოსი გამოჩნდა ორივე მხარეს, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მხარეს. მაგრამ პროფესიონალიზმი, აი რას მე მაკლია, ეს არის პროფესიონალიზმი. ეს თავის და არ არის პროფესიონალიზმი პარტიულობასთან არ უნდა დაკავშირდეს. ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა. რო ნებისმიერი ხელისუფლების პროფესიონალი პროფესიონალია და იმან პარტიულობის გარეშე უნდა იმოქმედოს და იმუშაოს და ამას არც ერთმა პარტიამ, არც მართველმა და არც ოპოზიციურმა ხელი არ უნდა შეუშალოს. მარტო იმიტომ რომ ის ჩემი ოპონენტია და არ უნდა წავიდეს და რაღაცა ეს არ შეიძლება. მოკლედ ყველაფერმა მოიტანა ის რომ ჩვენ ყველა სფეროში სერიოზულად, ნუ ეს ჩემი აზრია, გვაკლია პროფესიონალები. მაგაში გეთახმები. გამოცდილი ადამიანები და ამან მოიტანა ის რომ ავტორიტეტი ქვევით მოდის, ავტორიტეტი სხვა, რეიტინგი სხვა არის. ხო? რეიტინგი მალე მოდის, მიდის, ავტორიტეტი ძნელად მოდის, მაგრამ ასევე ძნელად მიდის და ეს ჭირდება, დღეს სახელმწიფოს ჭირდება, პროფესიონალი მიდგომები ჭირდება. მაშინ ის დიალოგების დამყარდება, აი ეს შეცდომებიც რაც მართვის სფეროში მე ვხედავ რომ არ არის მოშლილია ახლა ეს. მე არ მომწონს რომ თითქოს გაამჯობეს ეს, მაგრამ დიალოგი ბევრად უფრო მეტი უნდა იყოს ადამიანებთან, აი მოსახლეობასთან კავშირი. ერთმანეთს არ ელაპარაკებიან პოლიტიკოსები თავარი. ცუდია ეს. მე ხელისუფლებას ვსვამ. შეწყვეტილია ხელისუფლება. როგორ შეიძლება მე ხელისუფლებას ოპოზიცია კიდე სხვა და ეს მაგაშიც გეტარებ, მაგრამ თვითონ ხელისუფლების ხალხთან დიალოგი, მინისტრს ვერ დაელაპარაკებ, მინისტრის მომადგილეს ვერ დაელაპარაკებ. ხო, არ ელაპარაკობა. არ ვერ მიწვდები, ხელმიუწვდომელებია, ეს როგორ შეიძლება? ა მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაც თვალსაზრისით აი საბჭოთა გადმონაშთია, რაღაც თვალსაზრისით. აი თქვენგან მაინტერესებს, რა არის თქვენი აზრით? ყველაზე საბჭოთა რაც შემოხშა და ყველაზე მეტად სად დავდგენთ საბჭოთა კავშირში? საბჭოთა გადმონაშთს ამას მე ვერ უწოდებ, ზუსტად ამას რატომ? საბჭოთა კავშირის დროს იყო აუცილებელი, აი მაგალითად არსებობდა მიღების ორი დღე. ერთი მაინც ან ორი დღე. მინისტრისთვის, მოადგილისთვის, რაიკომის დიუნისთვის და ის რაიკომის დიუნის რაიონის ხელმძღვანელ ხო? აღმასკომის ყველასთვის არსებობდა ორშაბათი. იყო და ხალხთან შეხვედრის დღე? ბატონო, ხალხთან შეხვედრა. კი, მიღების დღე. ყველა ეწერებოდა და აი მეც იმ დღეს ის კაცი იჯდა თავის ადგილზე და ამაზე პასუხს მოთხოვდნენ რომ არ გააკეთებინა და იღებდა მოქალაქეებს. ერთი დღე არა მეორე დღე გადიოდა ხალხში, ხვდებოდა. ახლა დაიწყეს ეს და ძალიან კარგი იქნება რეგიონებში რომ შეხვდნენ, მაგრამ ეს აკლია. მინისტრი იღებდა ჩვეულებრივ ქალაქის ტელეფონს, ხო შევარდნენ ქალაქის ტელეფონს იღებდა ხოლმე. წარმოგიდგენიათ? ორი მთავრობა იყო, დიდი მთავრობა, პატარა, პირველი მთავრობა, მეორე და ორივე შეხედა და ქალაქის ტელეფონს იღებდა, ხალხი დაბნეულა. აუღია და ეს მე საღებში რეკავს, ეს აიღებდა ხოლმე. არ შეიძლება კონტაქტი არ იყოს ადამიანებთან. არ შეიძლება ეს არც ხელმძღვანელისგან არის ეს მისაღები და არც ხვისგან არ არის. ეხა რაღაც თითქოს ესეთი იზოლირება. ყველაზე საბჭოთა რა გხვდება დღეს, რაც აი ფიქრობთ, საბჭოთა კავშირშიც ეგრე იყო და ყველაზე ანტისაბჭოთა რა შევძელით? Ну, антисабчота есть თავისუფლება, რაც არის მაინც და საბაზრო ეკონომიკი და რა თქმა უნდა თავისუფლება და ლაპარაკის უფლება და რა მოქმედების უფლებაც არის. მოქმედების უფლებაც არის. ყველაზე საბჭოთა მე იცით რა არის, რა მგონია მაინც, აი იცით აი ესეთი მაინც ვერ გავთავისუფლდით ჩვენ ამ ეს რადიკალიზმით საბჭოთა ჩემი აზრით ესეც იმისი გადმონაშთია ეს რადიკალიზმი მე ესე უნდა ვქნა ჯინაზე გავაკეთო და ეცეთ არის თანამდებობის პირადი ინტერესებისთვის გამოყენება აი არ შეიძლება ადამიანს უნდოდეს თანამდებობა მხოლოდ იმიტომ რომ პირადი ინტერესისთვის გამოიყენოს ეს ბევრია ძალიან დიდი დოზი შეიძლება ამას უწყობს ხელს ჩქარი მონაცლეობა კადრების то კაცი მოვიდა დარწმუნებული არ არის ორი წლის მერე სად იქნება ჩემთვის სრულად მიიღებ მე მოვედი ჩემი გუნდი და აიბარგეთ სულ ყველა წადით აქედან რა დააშავა ამ კაცმა ვინც ესერად მუშაობს და პროფესიონალია ხო ახლა შენ აი ესეთი რაღაცეები ხელს უწყობს ამას მაგრამ აი ამისგან ვერ განთავისუფდეთ ჩვენ ჯერ აი ეს მომხვეჭელობა თუ შეიძლება ეთქოს შეიძლება ეს ბუნება ადამიანის ზოგადი და არა მარტო საბჭოთა მაგრამ ის საბჭოთა სისტემა ამას ხელს უწყობდა აი მე ესე მგონია და არა ჯანსაღი ბიუროკრატია. ნესმის. კიდე ბევრია. მართსაჯულების სისტემა? მართსაჯულების სისტემაშიც იგივე მოქმედებს რაც სხვაგან. ეგ ერთი და იგივე, ეს ყველა სისტემაზე გავლენას ახდენს.
ხო და ეს აი ესენი კიდე შემოგჭა და ეს მე ბუნე აზროვნების წესი აი გეტყვით რა შემოგჭა მე თვითონ არ უნდა ვიმოქმედო ყველაფერი სახელმწიფო უნდა გამიკეთოს ან ვიღაცამ სხვამ გამიკეთოს ეს მენტალიტეტი სახელმწიფოს იმედად ყოფნა ხო ან ვიღაცის ხვის იმედად ყოფნა აი მოვა ბელადი და ის მიშველი პასუხისმგებლობის არაღება საკუთარ არაფერი და უმოქმედება და ეს რეგიონებში ძალიან თვალსაჩინოა თბილისშიც მაგრამ მე ვფიქრობ რეგიონებში უფრო თვალსაჩინოა აი ესეც საბჭოთა ეს არის მე უნდა მოუთხოვო დეპუტატს ყველაფერზე პასუხი უნდა მოუთხოვო ვიღაც აი ლიდერი როგორ ხდება ეს დაბალი კულტურა როგორ ხდება ლიდერის არჩევა ის ჩემი მშველელია მესია ეს საბჭოთა გადმონაშთია. უფრო ზუსტად, აი მაზიური მართველობის ტიპის აი ეს გადმონაშთია. არ არის მარტო საბჭოთა, არა საბჭოთა ამას დაეფუძნა და აი ამიტომ. ძალიან დიდ მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგეძლიერებით.